საღამო 7:00-ისა ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ეკონომიკის დოქტორი გოჩა ცოფურაშვილი. მოგესალმებით ბატონ გოჩა, მადლობა რომ გვეწვიეთ დღეს სტუდიაში. Ну, დღის მთავარი თემა უკვე ცხადია, დღევანდელი საკომიტეტო განხილვის დროს, ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის განხილვა დაწყებულია პარლამენტში და იურიდიული კომიტეტის მოსმენებზე მოხდა ესეთი ინციდენტი. პიუპიტერთან მდგომ მამუკამ დინარაძეს ესე მოულოდნელად მიეჭრა დეპუტატი ალეკო ელისაშვილი და დაარტყა მუშტი საკმაოდ უხერხულად, მეც ვნახე ეს კადრები. პრინციპში დინარაძე, მე მგონი, გადარჩა იმას, რომ ვთქვათ, საფეთქელში არ გასკდომოდა იქ რაიმე ვენა და უფრო სავალალო შედეგით არ დასრულებულიყო ეს მოულოდნელი თავდასხმა. თქვენი შეფასება იქნება საინტერესო თავად ამ ინციდენტის, იქ მოგეხსენებათ, ნუ გაგრძელდა ეს გარჩევა კორიდორში, შემდეგ სცემეს თავად ელისაშვილსაც, კადრებში ჩანს როგორ არის, პრინციპში არც ჩანდა, ნუ შეზდგნენ წიხლებით, მუშტებით ყველაფრი, თავადაც რო გამოვიდა უკვე პარლამენტთან შეკრებილებთან, თქვა რომ თავში ურტყეს საკმაოდ ბეურჯერ. და ასევე თქვა, რომ არიქა ხალხო რუსულ კანონს იღებენ, რუსეთში მიგვათრევენო. და ისეთი გამ ჩანდა მის მიმართვაში, რომ ის მოქმედება, რაც მან პარლამენტში ჩაიდინა, ეს დინარაძესთან მიჭრა და ასე მოულოდნელად უხერხულად მუშტის მოქნევა და შემდეგ აი ეს შეძახილი აშკარად ტოვებს ისეთ ელფერს, რომ ეს კაცი იყო ვიღაცის მიერ შემზადებული. ანუ დავალება ქონდა მიცემული, რომ ასეთი ქმედება განეხორციელებინა. თქვენი შეფასება როგორი იქნება, ბატონ გოჩა, ამ მომხდართან დაკავშირებით? მივესალმები მაყურებლებს, მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ნუ ძალიან რთული საყურებელია, ძალიან ძიმეა საერთოდ ესეთი კადრები, ეს შეიძლება ნებისმიერ პარლამენტში და რაღაც გარკვეულწილად ზომიერად მიღებული ფორმაა და ესეთი შეხლა შემოხლა ყველა პარლამენტში გვინახავს ჩვენ, მაგრამ დღეს რეალურად წყდება საქართველოს ბედი. არის უმნიშვნელოვანესი წელი, ისე როგორც არასდროს გვჭირდება ეროვნული ერთიანობა, ისე როგორც არასდროს არ უნდა იყოს რაღაცა ესე წელსქვევით დარტყმები. ამ შემთხვევაში მე რაღაცა ნაწილში ხელისუფლებას შეიძლება ცოდავს და არაკეთებს იმას, რაც მას მიცემს, ასე ვთქვათ, მეტ ლეგიტიმაციას, მეტ ძალას მოქმედებებში და ამ შემთხვევაში ოპოზიცია მართლა წელსქვევით ურტყავს და აი ესეთ მოცემულობაში არ შეიძლება აი ესეთი ჯანჯღარი პოლიტიკური და აი ესე დაძაბვა და ეს ისტერია, რომ არიქა რაღაცა საოცრებას კანონს იღებენ, რომელიც თურმე არავის არ მეუღია, თურმე არც და არ არსებობს ესეთი კანონი ესეთი ფორმით და ნუ 1000 ეპიტეტებით ამკობენ, ხო? ეს არ არის ნორმალური პროცესი, ჩვენ გვჭირდება ერთმანეთის მეტი პატივისცემა, ყოველას გვიხაროდა 1-2 კვირის წინ, რაც მოხდა ფეხბურთთან დაკავშირებით, რომ იყო რაღაცა ერთიანობა და თქვით, რომ აი რაღაცა სულისკვეთება ყოველას გვიხარია, რაღაც ქვეყნის მომავალზე ვფიქრობთ, ხო? კიდევ ერთხელ ვიძახი, ცოდავს ორივე მხარე, აკლებს უფრო სწორედ, მაგრამ ეს დამოკიდებულება და ეს ისტერია არ არის ნორმალური. ეხლა თვითონ ეს ფაქტი და ელისაშვილს უბრალოდ უნდა რაღაცა გმირი ეთამაშა ალბათ ამ სიტუაციაში, არ ვიცი, შეიძლება ვიღაცის თხოვნა იყოს, შეიძლება რაღაცა პირადად თვითონ გადაწყვიტა ესე. მაგრამ ნუ ორი კაცი შევიდა პარლამენტში, როგორც პარტია, მე მგონი, არავინ არ იცის და არც არავინ არ იცნობს რეალურად და არც რაღაცა ხედვა მომისმენი, არც რაღაცა თქვათ პროფესიაც არ ვიცი მე, ერთმანეთს გითხრათ ახლა ელისაშვილის, ყოველთვის თამაშობდა რაღაცა ესეთი გმირის როლს და ნუ მოირგო ახლა ეს მანტია, ნუ სადღაც თქვათ თბილისის კეთილ დღეობაზე და ბევრი შეიძლება საინტერესო ასე თქვათ აქციაც აქვს ჩატარებული. ამ შემთხვევაში მე პიროვნულად მას არ ვეხები, თვითონ ფაქტს, რომ აი ტემპერატურის აწევა ახლა ესეთ მოცემულობაში არ იყოს სწორი. თვითონ განხილვას რაც შეეხება, ნუ მე პერიოდულად ვადევნები თვალს და ნახეთ, აი ეს რაღაცა ისტერია, რომ ერთის მხრიდან არის იმის დასაბუთება, რომ ეს ყველა კანონშია
ყველა ქვეყნის კანონშია ეს ჩვეულებრივი მომენტია და მეორე მხრიდან ეს ისტერია რომ აი ნახეთ რუსულს გავს, უნგრულს გავს, იმათი ჩანაწერი ის ევრო სასამართლომ როგორი მინიშნება მიცა. ეს ხალხო ამ შემთხვევაში არაფრის მომცემია. თუ ჩვენ წავალთ უფრო სიღრმეებში, ხო, შეიძლება იმ ნაწილში, რასაც ქვია, ასე თქვათ, მართვის სადავეების ხელში დაჭერა, ამ ნაწილში შეიძლება გარკვეული სიმპათიაც გაგიჩნდეს ხელისუფლების მიმართ. მე ხშირად მეგობრებიც მეუბნებიან, რომ ხანდახან ზედმეტი მოგდის უკრიტიკა. მე ამ ნაწილში, რაღაც პოლიტიკური კონტექსტის ნაწილში, ან ზოგიერთი გადაწყვეტილების ნაწილში, თუ იგივე თქვათ ომთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, არასოდეს არ მითქვი და პირიქით აღმინიშნავს. მე შეიძლება მქონდეს ჩემი აზრები და ჩემი რაღაცა საქმიანი კონსტრუქციული პრეტენზია ზოგიერთი კონკრეტული მიმართულებების, ზოგიერთი კონკრეტული თემების, იმიტომ რომ ნახეთ, აი ამ ისტერიას უყურებს მთელი საქართველო და მთლიანობაში სისტემა არ მუშაობს. ის ვინც უნდა თქვათ რეგიონში, სამინისტროში, იქ რაღაცა საკეთებს, ეს მიუბრუნდებით ხოლმე რაღაცა თემატურად, ხო? იქ აღმოჩნდება, რომ ეს საქმეები არ კეთდება და სისტემა არ არის აწყობილი, ინსტიტუციურად რაღაცა მიშლილმოშლილია. თორე კონკრეტულად ესეთი სტრატეგიული გადაწყვეტილებები, სადაც ქვეყნის პოზიცია დასაფიქსირებელი, რომ ქვეყანას აქვს თავისი, ასე ვთქვათ, დამოუკიდებლობაც, თავისი ხედვაც, მოდი ამას მიუვაბათ არა მარტო ქვეყნის, არამედ თვითონ მართველი გუნდის, ნებისმიერი მართველი გუნდი ცდილობს, რომ გაამართლოს მისი პოლიტიკა და ცდილობს, რომ ხელისუფლება შეინარჩუნოს, ხო? ეხლა როდესაც იდგმევა ნაბიჯი და კატეგორიულად ხდება მოთხოვნა, რომ სასამართლო ვეტინგის სისტემა უნდა დაინერგოს, ხო? Ну, გავიდა რაღაცა პერიოდი და უკვე ხელისუფლება მისი საპირწონე, ასე ვთქვათ, გამოთქმა როა რუსებს უყვართ, ხო? ყველაზე კარგი თავდაცვა, თავდასხმაო, პირიქით გადავიდა ახლა თავდასხმაში და ის კანონი, რომელიც ერთი წლის წინ გაიტანეს, ну, გაურკვეველი მიზეზით გავიდა, ხო? Ну, რაღაცა ვერ მიაწოდა საზოგადოებას ისე როგორც იყო მისაწოდებელი. ეხლა ისევ შემოbrunდა. მე ვთვლი, რომ მაინც ნაჩქარევი იყო ამის შემოbrunება, იმიტომ რომ ამ ერთი წლის განმავლობაში იმდენი სწორი წერტილოვანი ახსნა, განმარტება, მიმართულების ჩვენება, ანალიზი, შესაძლებლობები, რა ვიცი, ყველაფერი შეიძლება და გაშლა შეიძლება და ამისი, რომ საზოგადოება ამას ხედავდეს და არა ის საშიშროება, რომ იცით რა, ჩვენ თუ ამას მივიღებთ ევროკავშირში არ მიგვიღებენ. ჩვენ ევროკავშირის კანდიდატები გავხდით, ჩვენ ევროკავშირისკენ გზაზე მივდივართ, ჩვენ ევროკავშირში მიგვიღებენ. დღეს ხვალ თუ ზეგ ყველა შემთხვევაში მიგვიღებენ. ეს პროცესი მიდის. აი ესეთ მოცემულობაში არ არის მიზანშეწონილი აი ესეთი საზოგადოებრივი დაპირისპირების შექმნა. რეალურად დღეს რაც მოვისმინეთ, მე და თქვენ გადაცემის წინაც ვსაუბრობდით, ხო, რომ ვინც კი გამოვიდა ოპოზიციიდან, ხო, რაღაცა ისეთი არგუმენტი ქონათ, არა ეს, არა იმ არ ვიღაცას არ მხოლოდ ემოციებზე აწყობილი, რაღაცა ემოციებზე აწყობილი, როგორც კი რაღაც დასაბუთებებზე მიდიოდა საუბარი, მაშინ ხმას მოუმატებდნენ, რომ არა ესე არ არის ხალხი, ნუ შეკავთ შეცდომაში. ამის გამო გააძევეს დარბაზიდან 4 დეპუტატი. მე მეაპოლეს გოცირიძე. ბოლოს გოცირიძე რო გამოვიდა გარეთ ესეთი კომენტარი გააკეთა, ხალხო თქვენ არ იცით რამდენი ხალხი იღებს ფულს აქედანო და ეს ხალხი ყველა გაიქცევაო მერე გარეთო. ეხლა გასაგებია, რომ ძალიან ბევრი იღებს ფულს, გასაგებია, რომ დიდი უმრავლესობა შეიძლება, დიდი უმრავლესობა შეიძლება საინტერესო და მნიშვნელოვანი კვლევებისთვის, კულტურისთვის და ასე შემდეგ იხარჯება. თუმცა ყველაფერი უნდა იშიფრებოდეს და მე ახლა რომ მოუყვე და რო აი რაღაც ჩემი შეხედულებით ან შორიდან აი რაღაცას ვაანალიზებ, არა ხალხო, მე ამ პროცესის თვითონ შიგნით მონაწილე ვარ სოფლის მეურნეობის სამინისტროში და შემიძლია 1 საათი და 2 საათი კი არა, დღეები ვილაპარაკო ამაზე და აგიხსნათ რა დადებითი მხარე აქვს ამას და რა უარყოფითი მხარეა, როგორ ქმნიან ზოგიერთი ორგანიზაციები დღის წესრიგს, როგორ ბოდიში და ტენიან თავის, ასე ვთქვათ, კადრებს აქ, რა არის შეფერხებული, რა არის შეგნებულად დამახინჯებული და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ვიძახი, ამას აქვს თავისი დადებითი და თავისი უარყოფითი მხარე და თუ ჩვენ უფრო აქტიურები ვიქნები, თუ ჩვენ მოვითხოვთ, რომ ეს პროცესი იყოს შედეგზე, საქმეზე, დარგის სისტემაზე, დარგის ორგანიზაციულ, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფაზე და თანმიმდევრულობა იყოს დაცული, ესე კი არა, რომ მე
რომელიღაც ორგანიზაციები, რომლებიც იღებენ რაღაც მიზნობრივ ფულს, ამორჩეული ყავთ თავიანთი, ესე თქვათ, არასამთავრობოები, რამდენჯერ მოვითხოვი, რამდენჯერ დავაყენეთ საკითხი, რომ მოვახდინოთ დივერსიფიცირება, მოვახდინოთ ცოდნის, განათლების, აი ამ სიღრმეების მიხედვით ადამიანების ჩართვა იმ ფულში. არა, არავითარ შემთხვევაში ამორჩეული ყავთ. არა მხოლოდ ამ შემთხვევაში არასამთავრობო სტრუქტურები, ხო? სოფლის მეურნეობის აკადემია რამოდენიმეჯერ ჰქონდა დაყენებული საკითხი მანამდეც, როცა მე სამინისტროში ვიყავი, მერეც, ეხლაც მე აქტიურად თანამშრომლობ იქ და რამოდენიმე ასე ვთქვათ კომისიის წევრი ვარ, ხო? აქედანაც აი მუდმივად ცდილობენ რომ აწვდნენ ამ სიტუაციას. იქ სადაც არის ფუნდამენტური ცოდნა, იქ არ უნდა ამის განვითარება. ეძებენ გარკვეულ ჯგუფებს, ეს ახალგაზრდები იქნებიან თუ უბრალოდ რაღაცა ინგლისური ენის მცოდნეები თუ თარჯიმნები და ასე შემდეგ და იქ ქმნიან რაღაცა ასეთ ახალ მოცემულობას. აი კარგად რო გაანალიზოთ, რო გავშალოთ ეს პრაქტიკული მაგალითებით, გაოცებული დარჩებით, თქვენ რამდენი ფულია რეალურად წყალში გადაყრილი, ბაში როდესაც შეიძლება და ნორმალური შედეგი მიგვიღოთ. უამრავი გასაგები. და ნუ თავად ამ კანონის განხილვასთან დაკავშირებით, ეხლა ნუ პრინციპში თქვენ კი ბრძანეთ, რომ შესაძლოა აი ეს მეორედ დაბრუნება განსახილველად ნაადრევი იყო და კიდე უფრო თქვათ მომზადებული იყვნენ, მაგრამ ასე თუ ისე ჩვენი ქვეყანა მაინც გეოპოლიტიკურ მომენტზეც მიბმული არის. ეხლა მარტივი ვითარება არ გვაქვს და სხვათა შორის აი ამ ყველაფრის პარალელურად რაც დღეს მოხდა, მე გამიკვირდა, პრინციპში გასაკვირი არც იყო, მაგრამ საკმაოდ წარმო მადგენლობითი შეხვედრა ჰქონდა ყოფილ პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს ჩინეთის დელეგაციასთან. ხლა თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რა უძღოდა ამას წინ ეს ბოლო დღეები, ისრაელ ირანის დაპირისპირება, იქ თურქეთმა ხოვა ასევე ისრაელს რომ არ საპასუხო ნაბიჯები არ გადაედგა და ჩინეთიც ასე ვთქვათ ხვდება ირაკლი ღარიბაშვილს, ინტერესები იკვეთება იმისა რომ აქ დერეფნის თემა არის ყველაზე აქტუალური. აი ეს ძირითადი არტერიის ეკონომიკური დერეფნის, რომელზეც მიდის ძალიან დიდი ხანია საუბარი და ასევე ევროპული ქვეყნების საკმაო ნაწილი არის ამაში აქტიურად ჩართული. პარალელურად ამისა, უკვე მოქმედ პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს ხვდებიან დღეს ძირითადი მოთამაშეები, გეოპოლიტიკური მოთამაშეების ელჩები ამ ჩვენ ქვეყანაში, ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი, დიდი ბრიტანეთის და ევროკავშირის. და ისევ და ისევ აი ამ კანონის მიღებასთან დაკავშირებით არის გამართული ეს განხილვები, მათ კატეგორიულად არ სურთ რომ იყოს მიღებული ეს აგენტი, ეგრეთ წოდებული აგენტების შესახებ კანონი საქართველოში. ხშირად ამბობენ რომ ეს არ არის ევროპული კანონი, ბრიტანეთის გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმაც თქვა რომ ეს არ არის ევროპული ტიპის კანონი. კი, მაგრამ ამ ქვეყანაში ჩვენ მოსახლეობა, ხალხი თუ ვირჩევთ პარლამენტს, ეს კანონმდებლები კარგები არიან, ცუდები არიან, ნუ მნიშვნელობა არა, გავიდა კი ბატონო 4 წელი თითქმის ახლა იქნება არჩევნები, მაგრამ ჩვენ ვართ საზოგადოება ამაზე პასუხისგებელი და არა ვიღაც მწვანეთმებიანი და ცხვირში საყურეებიანი ჭინკები, რომლებიც ბანალურ გამოდიან და ყვირიან ამ ლოზუნგებს ზომბირებულებივით. თუნდაც დღეს აქვთ ახლა დაანონსებული ეს აქცია, ელისაშვილის ქმედება რა თქმა უნდა ალბათ იყო კატალიზატორივით და პულსზე ხელი უჭირავთ, ეს ელჩებიც პარალელურად ხვდებიან კობახიძეს და მიდის ალბათ ხელების გადაგრიხვა. თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონ გოჩა, რა შანსებია? მე ტყუილად არ მოვიყვანე ეს ჩინეთის დელეგაციასთან შეხვედრა უკვე ღარიბაშვილთან. როგორ ფიქრობთ, შეიძლება აქ რევოლუციური სცენარი ვიხილოთ კიდევ ერთხელ? იმაზე აღარ დავიწყებ საუბარს, რომ მთელი ამ ორი წლის განმავლობაში ყველანაირად ცდილობდნენ რომ მეორე ფრონტი გახსნილიყო ამ უკრაინის ომის კონტექსტში. ნუ ნახეთ, ევროპული ტიპის კანონი საუბრობთ ჩვენ და დღეს იყო პირდაპირ მინიშნებებიც, ეს უყველაფერი ადრე თითქოს რაღაცა შეფარულად იყო ორივე მხრიდან, ეხლა აი ბოლომდე გაიხსნა ყველაფერი და არაფერი დასამალი არ არის, რომ ევროპული ეგრეთ წოდებული მიდგომა არის ესეთი, რომ ეს კანონი არის შექმნილი გარკვეული საფრთხეების მიმართ. ამ შემთხვევაში ისინი თვლიან, რომ თქვათ ეს საფრთხე შეიძლება ჰქონდეთ რუსეთიდან, ან ჩინეთიდან, ან კიდე რომელიღაცა ქვეყნიდან. ყველა
აყალიბებს ამ საფრთხეებს და იღებს კანონს, რომ აი ეს არის ჩემი უპირველესი საფრთხეები. ხო, ჩვენ რა მდგომარეობაშიც ვართ? თქვენ ახლა ეს დერეფანი კარგად ახსენეთ. ნახეთ, ჩვენ ვართ ამ გეოგრაფიაში, აი ესეთ მოცემულობაში და აი ამ დერეფანში, ხო? ჩვენ სხვა დერეფანში ვერ მოხვდებით. ამ დერეფანში არიან დიდი მოთამაშეები. ჩვენ სამხრეთით თურქეთი, ირანი, ჩვენ ჩრდილოეთით რუსეთი, ჩვენ აღმოსავლეთით ჩინეთი, ხო? და რას რისკენ გვიბიძგებენ ახლა, რომ ჩვენ ყველა მოთამაშეს გამოუცხადოთ, რომ ეს დერეფანი, აი ეს ახალი, ასე ვთქვათ, სისტემა, რომელიც ამუშავდება და უნდა იმუშაოს, ეს ეკონომიკური შესაძლებლობა, ეს ჩვენ არანაირად არ გვაინტერესებს და ჩვენ ვიქნებით თქვენთვის აქ შეფერხების, დაბრკოლების, პრობლემების შექმნის ჯგუფი თუ ქვეყანა? აი ეს ლოგიკა აქვს ახლა აი ამ სიტუაციას, რომ გამოვაცხადოთ ჩვენ და ჩავწეროთ, რომ ჩვენი საფრთხეები ეს ჩვენი მეზობლები არიან და არავითარ შემთხვევაში დანარჩენი? თუ ის დანარჩენი ჩემი პარტნიორი მიბიძგებს, რომ მე თავით დავეჯახო ჩემს, ესე თქვა, დიდ მეზობლებს, ხო, ესეც საფრთხეა ჩემთვის მაშინ, ხო? ეს უყველაფერი ადრე თითქოს რაღაც დაფარული იყო რაღაცა ქვეტექსტებით, მინიშნებებით. ეხლა ღიად ლაპარაკობს უყველა და ამ საზოგადოებამაც უნდა გაიგოს კიდევ ერთხელ, ვიძახით, ნუ გონია ვიღაცას, რომ აი ეს რაღაცა ჟარგონს ვიხმარ ქალაქურს, აი ძალიან პრადვინუტია ეხლა, რომ იძახის, არა ძმაო, დასავლეთია ყველაფერი, ას ლაპარაკობთ. კი ბატონო, ევროპული ინსტიტუტები, ევროპული ცხოვრების დონე მიმზიდველია, ევროპული, რა ვიცი, პროდუქტი თუ მიკვლევადობა ამ იმაში თუ კონტროლი თუ რაღაცა სოციალური პაკეტები კარგია, მიმზიდველია. ჩვენ ცივილიზაციისკენ მივდივართ, უნდა წავიდეთ იქით. თუ რაღაცა ისე არ ხდება, მე ამჩნევს ალბათ ყველა ჩემი მაყურებელიც და გულშემატკივარიც და ახლობელიც, რომ მე ხშირად კრიტიკულიც ვარ ხელისუფლების მიმართ, თუ კი რაღაცა ისე არ არის, მაგრამ ეხლა ჩვენ რაღაცა შევქნათ ისეთი მოცემულობა, რომ არიქა აქეთ ყველაფერი არის შავი სიბნელე, აქ იმას არ გაეკარო, ამას ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა გვინდა? და სააკაშვილი დადიოდა მოსკოვში, გამოაცხადა პირველივე დღეს 2003-4 წლიდან ლაპარაკობდა ხმამაღლა, რომ ჩვენ იქ უნდა დავლაგდეთ, ვითანამშრომლოთ და სხვა შორის დასავლეთიც ეუბნებოდა, რომ დალაგებულად დაიწყე ლაპარაკი. გვინდა ხო ეს ჩვენ? ჩვენ ჩაკეტილი ისედაც, ესე ვთქვათ, ვიწრო დერეფნულ, კი ზღვა გვაქვს, მაგრამ მაინც არ არის ეს ქვეყანა ჩაკეტილია ერთ ადგილას. იგივე ვთქვათ, რუსეთი იქნება თუ ზოგადად სხვა მეზობლებისთვის, ხო, ეს დარიალის ხეობა ძალიან ვიწრო. ჩვენ არ გვინდა შავი ზღვის პირეთის სრულად ათვისება და იქ საზღვრის გახსნა? ჩვენ არ გვინდა ჩვენი საზღვრები, იგივე ვთქვათ, სამაჩაბლო სხვარეს იყოს დალაგებული და ეს რაღაცა გაურკვევლობაში და შიში არ ვიყოთ, რომ პირდაპირ ტრასასთან ახლოს არის, ხო? ეს პროცესი არ უნდა დალაგდეს? ამ პროცესის დალაგებას მიბმულია ჩვენი რეგიონების განვითარება. იცით, რომ ეს უყველაფერი აფერხებს ამ რეგიონების განვითარებას და ყველა ხელისუფლება, მათ შორის შევარდნაძიდან დაწყებული სააკაშვილის, და დღესაც სარგებლობენ ამ მოცემულობით და იძახიან, რომ ტერიტორიული გაერთიანების და აღდგენის შემდეგ ჩვენ დეცენტრალიზაციასაც მოვახდენთ, მუნიციპალიტეტებსაც გავაძლიერებთ, რეგიონებს და ასე შემდეგ. ეს რაღაც მიზეზათა აქვთ. ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში ხო უნდა დავლაგდეთ, რომ ვიცოდეთ ჩვენ, რომ ჩვენ გვაქვს ტერიტორიული მთლიანობა, ჩვენ აი ამ სქემით, აი ამ, ასე ვთქვათ, ფორმით ვითარდებით, ყველა რეგიონს, ყველა მუნიციპალიტეტს თუ ყველა სოფელს აქვს თავისი ფუნქცია, თავისი შესაძლებლობა. ამის გარეშეც ვერაფერს ვერ ვიზავთ ჩვენ, თუ ესეთი დივერსიფიცირება არ მოხდა, თუ ესეთი, ასე ვთქვათ, გადაცემა, დეცენტრალიზაცია არ მოხდა და გადაცემა, ხო? ყველაფერი აბსოლუტურად ერთმანეთთან კავშირშია და ჩვენ რა მუდმივად ვიყოთ ჩაკეტილი, მუდმივად ვიყოთ კონფლიქტში და ეს კონფლიქტი 30 წელი თუ არის და კიდე ერთი 20-30 წელიც და საერთოდ მე დაავიწყდება სულყელას, როგორც იცის ისტორიამ და დღესაც, დღეს ხო აღარ ლაპარაკობს არავინ ჩვენ რა ტერიტორიები გვაქვს დაკარგული და უკვე აღარც მიაჩნია, უკვე 1-2 თაობა და მესამე თაობას აღარც მიაჩნია. და გლობალისტ ლიბერალებს სწორედ ასე უნდათ, რომ აი ეს თაობა რომ შეიცვლება კიდე ერთხელ, ორჯერ და მე უკვე დამთავრდა ვიღაცისთვის აფხაზეთი საერთოდ არაფერი აღარ იქნება, ზოგი საერთოდ ნამყოფიც არ იქნება და გამაგიზიანებელიც იქნება შეიძლება. ხო, ეს ჩვენ არ გვინდა, კაცო, ეს არ არის სწორი ფორმა, ჩვენ არა გვაქვს
არც ტერიტორიები, არც ის ადამიანები, ვინც იმ ტერიტორიებზე ცხოვრობენ. ეს არის ძალიან სტრატეგიული, ეს ისტორიულად ჩამოყალიბებული ჩვენი მიწაწყალია და ტერიტორია და ბევრ რაღაცასთან მიბმულია. ამით იგივე ჩრდილოეთ კავკასიის ფაქტორი და იმ ადამიანებთან კომუნიკაცია და კონტაქტია სხვა დონეზე უკვე ასაცხობი. ჩვენი ფუნქცია კავკასიაში შესასრულებელი გვაქვს, ვერ ვასრულებთ ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ აი რაღაცნაირად ჩაკეტილები ვართ. და ამ დროს უდიდესი მისია გვაქვს, როგორც სამხრეთ კავკასიის, იგივე აზერბაიჯანის და სომხეთისთვის, ისე ჩრდილოეთ კავკასიისთვის. ჰქონდა საქართველოს პოტენციალიც აქვს. ამის გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებს და ერთ-ერთი შესაძლებლობა არის ეს დერეფანი. როდესაც შენ დიდი მოთამაშეები გთვლიან საინტერესო ქვეყანად, საინტერესო მოთამაშედ და როდესაც შენ აქ ფუნქციას იძენ და უფუნქციოდ არაფერი არ არსებობს, ხო? და ჯაგინდათ რა ფუნქცია შევასრულოთ? ჩვენ რო ვიღაცისთვის ვიყოთ დაპირისპირების ვაშლი და მუდმივად ვიყოთ აი ამ შიშის მდგომარეობაში, რომ ახლა მეორე ფრონტი ან მეხუთე ფრონტი გაიხსნა. როცა ამ ხალხთან ტრანზიტის პოტენციალი გვაქვს, როცა ეს პოტენციალი არსებობს და ეს პროცესი რომ არ არის მომწესრიგებელი და იგივე ევროკავშირის თემა, კიდევ ერთხელ ვიძახე, მე არა ვარ წინააღმდეგი, კი არა პირიქით, მომხრე ვარ ამის, მაგრამ ხშირად ვამბობ ხოლმე, რა დაემართა ლიტვას, ლატვიას და ესტონეთს, ნელ-ნელა დაიცალა, გადის ხალხი. კი ბატონო. ჩვენ ყველაფერი, ასე ვთქვათ, მოსაფიქრებელი გვაქვს. ჩვენ რაღაც ეროვნული დოქტრინა გვაქვს, ჩამოსაყალიბებელი დემოგრაფიული მიმართულები და ამაზე მე მაქვს ხშირად ნასაო. იმდენი რაღაცაა სწორედ გასაკეთებელი, იმდენია სამუშაო. იმიტომ ვარ ხოლმე მე ზოგჯერ ასე ვთქვათ, აი რაღაცნაირად მომართული იმაზე, რომ რაღაცას თუ ხელისუფლება შეიძლება მოუწონო ერთი ნაბიჯი, იქ ორს მაშინვე მივაყოლებ იმას, რომ არ შეიძლება დღეს რაღაც თვითდინებით, ინერციით ყველა სამსახურები, ყველა ჯგუფები უნდა იჯდნენ და მის კონკრეტულ საქმეზე, მის კონკრეტულ თემებზე მუშაობდეს. უნდა იყოს კულტურა ამ ყველაფრის მოსმენის, გაანალიზების. ნუ მოყავთ ხალხი ქუჩიდან, ნუ მოყავთ ხალხი რაღაცა ბიზნეს პარტნიორობიდან, არ არის სახელმწიფო სამსახური, რაღაც ბიზნეს იმის, რა ქვია, მენეჯერების სამსახური. და მე ამათი მოქმედება და ტვინები იცით საიტრიალდება, რომ რაღაცნაირად მოიწონ რაღაც თავის კომფორტი და იმისი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანების, ვისაც შეუძლია, ესე თქვა, აი გლობალურად, ფართო მასშტაბიანად, დიდ სურათში შეხედოს ამ პროცესებს, ვინც იცის დარგიც, ვინც იცის აი ეს მიმართულებები, ესეთი ადამიანები უნდა მოდიოდნენ ხელისუფლებაში. უამრავი საქმეა გასაკეთებელი. დღეს ჩვენ ვარჩევთ ახლა იმას, რომ კანონი მივიღოთ თუ არ მივიღოთ. უნდა მივიღოთ ეს კანონი, ეს უნდა მიიღოს ოპოზიციამაც ძალიან, ასე თქვა, ღირსეულად და დაიწყოს ეს პროცესი, მზად უნდა იყვნენ ისინი პასუხებისთვის. და ეს დარწმუნებული ვარ, თუ არ იქნება რაღაცა ესე დაპირისპირების ვაშლი, ხო ხელისუფლება ზომიერ პოზიციას დაიკავებს, არაპირებს, მე მგონი ახლა ხელისუფლება იმით ჩაქუჩით იბინოს და თავში ურტყას ვიღაცებს. თავად დასავლეთის წარმომადგენლებს, აი ნებავთ იმელჩებს, ნუ პრინციპში ემისრები არიან, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ, რომ ბორბლებში ჯოხები გაუყარონ ქვეყანას, საქართველოს გულისხმობ. ანუ არაერთხელ ითქვა, რომ არიან წინააღმდეგი ამ კანონის მიღების. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა ეს კანონი პრინციპში არის მისაღები? ახლა ასევე ითქვა, რომ თვითონ ჟურნალისტები შეზღუდეს, გამოიტანა პაპუაშვილმა განკარგულება იყო, რომ არ დაეშვა ჟურნალისტები. 17 ტელეკომპანიის წარმომადგენელი იყო იქ, ოპერატორებიან, ჟურნალისტებიანაც შეშვებულები. თვითონ ამ კომიტეტის ხდომის გასაშუქებლად. ახლა მას აქვს უფლება, რომ ესეთი გადაწყვეტილება მიიღოს პრინციპში. მაგრამ იქ არის ასევე მედია, რომელიც არის ანგაჟირებული. პირდაპირ ვიტყვი ამას. არიან ნამდვილად ანგაჟირებულები, სწორედ აი იმ გარკვეული ფონდებიდან იღებენ გასამრჯელოს, შემოსავალს და რა თქმა უნდა, მანიპულაციურად შეუძლიათ თავიანთი დამფინანსებლების ინტერესებიდან გამომდინარე აკეთონ ეს მასალა. ყველა სიტყვას აქვს მნიშვნელობა. თუნდაც ახლა მაგალითად კობახიძე რომ იყო ჩასული ბერლინში და შეხვდა შოლც, იმ პრესკონფერენციის შემდეგ იმ ერთ-ერთმა თარჯიმანმა დაამატა სიტყვა აგენტები, როდესაც ეს სიტყვა საერთოდ არ უთქვია შოლც. შოლც დიპლომატია არეშლება, თქვა რომ ნუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კანონი არ არის, თქვათ, ევროპული კანონი, თქვათ, მაგრამ მას არ უთქვია, რომ ეს აგენტების შესახებ კანონი. მაგრამ იქ თარჯიმანმა დაამატა და ალბათ ის მომენტი იყო, როდესაც კობახიძე ჩაერთო უკვე.
ეხლა ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს იყო ყველანაირი დიპლომატიური ეტიკეტის დარღვევა, არ ქონდა კობახიძეს უფლება, რომ გერმანულად ელაპარაკა და ასე შემდეგ, ნუ მოკლედ სისულელეები. ენა ნებისმიერ ენაზე შეუძლია ადამიანს ილაპარაკოს. Და აი თქვენ ბრძანეთ სწორედ, რომ თუნდაც აი ამ ფინანსებით, რომელიც მოდის დასავლეთიდან, გნებავთ სოფლის მეურნეობის დარგში, აი დარგობრივ სპეციფიურ მომენტებს გულისხმობ. დღეს მაგალითად დაიდო, ესეც ხო რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის დარგია, მეღვინეობაზე აქ საუბარი. 50-ზე მეტმა მეღვინემ მოაწერა ხელი პირდაპირ, აი ესე თუთიყუშებივით ამბობენ, არა რუსულ კანონს, არა მოღალატე ხელისუფლებას. ანუ უკვე იარლიყებსაც აკრავენ, რაც არ უნდა მართლა ცუდი გადაწყვეტილება მიიღოს ხელისუფლებამ, რაც არ უნდა ისეთი ინტერესი ქონდეს. ეს მეწარმეები, რომლებიც არიან ორიენტირებულები, დაწურონ ღვინო, გამოიყვანონ, დააყენონ კარგი ღვინო, გაიტანონ, გაყიდონ. რაღაც ფული ალბათ იშოვეს. და სხვათა შორის ალბათ იშოვეს ისევ ხელისუფლებიდან დარიგებული ფულებით მოიწყეს ეს პატარა მარნები. აი სიას შემიძლია ჩამოუყვე, რამდენიმე გვარს ვიტყვი. განცხადებას ხელს აწერენ ასოციაცია ღვინის ოსტატები და მეღვინე არტიზანები. ანდრო ბარნოვი, ეს მახსოვს მიშისტების ერთ-ერთი ისეთ ოდიოზური პირი იყო, იქ მე უნივერსიტეტში სასწავლიდა, თუ არ ვცდები. ცოტნე ჯაფარიძე, Wine of Freedom, ნინი ჩხეიძე, სიმონიკა ჩხეიძეების ღვინო, ლაშა სოფრომაძე, ვიღაც უცხოელებიც არიან, ნუკრი ქურდაძე, ფაფრისველი, შიო მაისურაძე, არბოს მარანი, მოკლედ კასრელიშვილი ვაჟა, გებრალე საოჯახო მეღვინეობა, მაკარიძის მარანი, გოგიტა მაკა, ქეთო თოფურიძე, მოკლედ ვიღაც არკადი რობაქიძე, ბევრნი არიან რა, 50-ზე მეტი. მაგრამ ეს არ არის ქარხნები, ეს არის აი ესეთი საოჯახო ტიპის მეურნეობები, ვინც არიან დაკავებულები. ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ არ გვინდაო ამ კანონს ნუ მიიღებთო. ჯერ ვის ტიკიტომრები არიან ესენი, რომ ამას წვეტენ, შეიძლება პოზიცია გამოხატონ. მე ამას აქვეყნებს საიტი, რომელიც ასევე არის პირდაპირ აფილირებული ამ დონაციით გადმოგზავნილი ფულებით. და აქ უკვე წრედი იკვრება. ჩვენ თუ დიდი მიზნები გვაქვს საქართველოს, ტერეფანზე უკვე ვისაუბრეთ, თუ კი ჩინეთთან ვართ პარტნიორები უკვე და გაფორმებული გვაქვს ხელშეკრულება, ამ ხალხს რა უნდა? თუ კი ახლა უნდათ პროვოცირება არეულობის, ვითარების დაძაბვის, ისევ მოლოტოვის კოქტეილების სროლა, გამოდის რომ ესენი შადიან მაუნებლობას. ანუ რა შეიძლება სხვა ამას ეწოდოს? თქვენი პოზიცია როგორი იქნება? კი ბატონო, მოდით გავშალოთ თემა, რას ნიშნავს ამ შემთხვევაში იმ ორგანიზაციების დაფინანსება დარგობრივ ჭრილში, ხო? დარგობრივი მიმართულებით. Ну, ხელისუფლებას აქამდე შეეძლო ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაედგა ამ კუთხით, მეტი ასე თქვა კონტროლი ყოფილიყო, უფრო მეტად გაეძლიერებინა, ასე ვთქვათ, ინსტიტუციურად თვითმართველობა ექნებოდა თუ დარგობრივი მიმართულება და არ მიენდო ძალიან ბევრი რამ აი ესეთი ტიპის ორგანიზაციებისთვის. Ну, მოდით აი რო ჩავყვეთ ახლა, თუ ჩვენ საუბრობთ სოფლის მეურნეობაზე და ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ორგანიზაცია შექმნილი დონორების ფულით და სხვადასხვა ასოციაციებს ქნიან, ახლა ვთქვათ, იქ ნუშის თუ კარტოფილის და სხვადასხვა, ეს ყველაფერი არის მათ ქვეშ, მათ ამორჩეული ყავთ ისეთი ფერმერები, ისეთი ჯგუფები, რომლებსაც აძლიერებენ, აფინანსებენ და მთელი საქართველოს მასშტაბით, აი ესე ვთქვათ, აი ესე წერტილოვნად, ფრაგმენტულად ეს ხალხი არსებობს. ყოველთვის იყო საუბარი იმაზე, რომ ნუ მოდით აი რაღაცა სტრუქტურა ჩამოყალიბდეს სწორედ, რაღაცნაირად დარგის განვითარებას შეეწყოს ხელი, იყოს რაღაც სოფლის განვითარების თემატიკაზე უფრო მეტად და მოკლედ არა ერთი ორი ადამიანისთვის, არამედ უფრო მეტი ადამიანის ჩართულობა იყოს, მაგრამ ნუ ყოველთვის იყო ხოლმე ამ ნაწილში, ასე ვთქვათ, ამორჩეული ადამიანები, შეფერხება, თავიანთი ჩამოყალიბებული თამაშის წესები და ასე შემდეგ. მოდი ახლა ერთი ფრაგმენტი მინდა გავიხსენო, მე მგონი საინტერესო იქნება მაყურებლებისთვის და ზუსტად მიხვდებიან ისინი
რაში ეს საქმე. Მე რო არ მოუყვე რაღაცა, ასე თქვა, ვიღაცის თავგადასავალი, ვიტყვი კონკრეტულად, ასე თქვა, ჩემი და ჩემი მეგობრების მოქმედებებს და იმ არასამთავრობო სტრუქტურების, ასე თქვა, დამოკიდებულებას 2017 წლის შემოდგომაზე ჩვენი მეგობრების მიერ შექმნილი არის ესეთი IP Georgian GAPI. GAPI არის კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკა, ეს არის ასე თქვა სტანდარტი და 2017 წლიდან ჩვენ ჩავთვალეთ ნიშნავდათ რომ საქართველოსში ნელ-ნელა უნდა ჩამოყალიბებულიყო ესეთი საერთაშორისო სტანდარტის მაგვარი. ამ შემთხვევაში საქართველოს GAPI ერქვა, იმიტომ რომ საქართველოს პირობებით დაიწყებდა ეს მუშაობას და ნელ-ნელა ასე ვთქვათ გავშლიდით მერე უფრო სიღრმეებში და მოიპოვებდა საერთაშორისო მხარდაჭერასაც. ეს ისეთი თემაა, მით უმეტეს აი დღევანდელ სოფლმეურნეობაში რაც ხდება, რომ ამას ჭირდებოდა გარკვეულწილად წახალისება ან სახელმწიფოს მხრიდან, ან იგივე დონორების მხრიდან და სხვებიდან და სხვებიდან. ყველა დონეზე ეს სიტუაცია ჰქონდა გაჟღერებული, ყველა დონეზე მინისტრიც და ფაოს ხელმძღვანელები სულ ყველასთან ვიყავით შეხვედრილები. ეს ხდება სადღაც სექტემბრის თვეში 2017 წლის და ჩვენ მივიღეთ დიდი მხარდაჭერა, ოღონც არა არც ფინანსური და არც ტექნიკური და არანაირი, უბრალოდ ყველამ გაატარა აქეთ იქით და 2018 წლის მაისში შემდეგ მოხდა ჩვენი მიპატიჟება ერთ-ერთ დიდ ღონისძიებაზე Holiday Inn-ში, სადაც ფერმერთა ასოციაცია, რომელიც არის ესე ვთქვათ აი ამ ემპარდის, USAID-ის და ამათი ესე ვთქვათ ხელდასმული ორგანიზაცია, გამოიტანა ჩვენსაც თუ ერქვა Georgian GAPI, ამათ გააკეთეს Geo GAPI. და გამოიტანეს ეს სტანდარტი დაფინანსებული უკვე რაღაც უცხოელი სპეციალისტებით, ორწლიანი თუ სამწლიანი თუ ხუთწლიანი პროგრამით და ასე შემდეგ. როდესაც ეს ყველაფერი იქ გაიშალა და მე სიტყვაში გამოვედი, მე დავაყენე საკითხი, რომ კი, მაგრამ 8 თვის წინ თუ ჩვენ ეს დავაყენეთ და ეს ყველაფერი წარმოვადგინეთ, იქ გაცხადებული იყო და უცხოელებზე იყვნენ დამოკიდებული, რომ ისინი რაღაც პროგრამა შექმნა, ჩვენ პროგრამა ჰქონდა ჩამოყალიბებული, რატო არ დაფინანსდა? იქ ესწრებოდა USAID-ის, ასე ვთქვათ, ამ პროგრამის ხელმძღვანელი, რომელმაც მაშინვე აღნიშნა, რომ აუცილებლად რაი რაღაცა ისე მოხდა, თქვენ ვერ დაგაფინანსეთ, მაგრამ ნუ ამათ დავაფინანსებთ და ხარდაჭერა იქნება. მე იქ თქვი ესეთი რაღაც, რომ ეს GAPI არის კარგი სასოფლო-სამეურნეო პრაქტიკა, სადაც შენ ტექნოლოგიურ სქემას აკეთებ, მიკვლევადობის სქემას აკეთებ და მე გამოვაცხადე, რომ იცით რა, თქვენ თუ ამას უჭერთ მხარს ახლა დღევანდელ მოცემულობაში ამ სქემას, ჩვენ შემოვიტანთ 50%-იანი 50%-ზე მეტი რო იყოს ამ ტექნოლოგიურ სქემაში ბიო პრეპარატები და მეორე პროექტი იყოს ჩვენი. ძალიან მოეწონათ, კი ბატონო, მაგრამ მე რა აღმოჩნდა, იცით რა, მიპასუხეს მე უკვე პირად იმაში, რომ იცით რა, ჩვენო ვერ დაგაფინანსებთო, იმიტომ რომ ჩვენ ფერმერთა ასოციაცია გვყავს პარტნიორათო, ეს არის ქოლგა ორგანიზაცია და მხოლოდ მასთან გვაქვს ეს კომუნიკაცია. ესე იგი, აპრიორში საქართველოში, ამის შემდეგაც ძალიან ბევრი ესე ვთქვათ ესეთი შემთხვევა იყო, მე წეღან ვახსენე იგივე სოფლმეურნეობის აკადემია მიზნობრივ, მიზანმიმართულად ამდენი წლის განმავლობაში არც ერთი კაპიკი არ მოხვდა მათ ესე ვთქვათ ბიუჯეტში თუ მათ დაკვეთაში და ეს 30 წელი გავიდა, ეს ხალხი ზოგი გარდაიცვალა, ზოგი უკვე ისეთი მოხუცია და ეს ცოდნა ცილება, დამოკიდებულება ცილება, შეგნებულად როდესაც ესეთ მდგომარეობაში აყენებ ადამიანს, მე იმის თქმა მინდა, რომ აქ ადგილი არის რაღაცა მიკერძოებასთან, რაღაც ადამიანების ამორჩევასთან, აქ რაღაცა ობიექტურობასთან, აქ რაღაცა სწორ ანალიზთან, ან სწორ მიდგომებთან აცდენილი ვართ. ამიტომ წლების განმავლობაში მე მინიშნება და მითითებაც ჰქონდა ხოლმე რაღაც შეხვედრებზე, ყოველთვის ვიძახდი და ვაჟღერებდი ამას, რომ არ შეიძლება ესეთი დამოკიდებულება. დღეს თუ აქვს ხელისუფლებას ესეთი ხისტი დამოკიდებულება, ეს არის აბსოლუტურად ჩემის აზრით ყველამ უნდა მიიღოს ნორმალურად, იმიტომ რომ ხალხო გაიგეთ, ეს არ არის ქვეყნის სისტემის, მე ახლა ამ დარგობრივ ჭირში ვლაპარაკობ, ახლა ტელევიზია იქნება, რაღაცა პოლიტიკური ნაწილი იქნება, ესეთი დარგობრივი თემები იქნება თუ რაც არის, ხო ამორჩეულია კონკრეტული ჯგუფები და ამ ჯგუფების გარშემო ტრიალებს. ეს ნიშნავს, რომ მე პიროვნებებზე მაგ გათვლა და არა ქვეყნის განვითარებაზე, არა სისტემის განვითარებაზე, არა იმ დარგის კეთილდღეობაზე და ასე შემდეგ.
და ძალიან ბევრი შეხება მქონია იგივე სამინისტროსთან მიმართებაშიც, როდესაც ეს უყველაფერი მიმინიშნებია, მიმითითებია, მითხოვნია, მაგრამ არაფერი არ შეცვლილატვის. ეს სქემა მუშაობს არა ჩვენთვის, არამედ სხვისთვისაც. ან სხვისთვის, ან როგორ მუშაობს, არ ანერად მუშაობს, ამას უყველაფერს კარგი გაშიფრვა უნდა. ეხლა მეორე, რას ცოდავს ამ ნაწილში ხელისუფლება. მაგალითისთვის, თვითმართველობის გაძლიერების კუთხით, იმის მაგივრად, რომ მეტი ფული მივცეთ, რაღაცა მოვახდინოთ, ბოლოს და ბოლოს ეს დეცენტრალიზაციის გეგმის ბოლომდე მიყვანას, რაღაცა ამ თვითმართველობას მივცეთ შესაძლებლობა, რაღაც ეკონომიკურ ნაწილშიც ჩაერთოს, რაღაც აქტორის ფუნქცია ქონდეს, ჩვენ ვქმნით სათემო და სასოფლო მიმართულებით პროგრამულად დასავლური პროგრამით, ეგრეთ წოდებული პროგრამა ლიდერით გარკვეულ ჯგუფებს ადამიანების, ეს ადამიანები გარედან იღებენ ფულს, ესე იგი გამოდის, რომ ეს ასოციაციები ფერმერული მიმართულებით, წერან ვახსენე ხო, რაღაც ნუშის და სხვა, ეს ასოციაციებიც, რომლებიც გადიან ფერმერებთან და ყველაზე ყოჩაღად გამოიყურებიან ბიუჯეტით და შესაძლებლობით, არიან გარედან დაფინანსებული და იმ ჯგუფების, ესე ვთქვათ, ჭკვაზე დადიან თუ პოლიტიკაზე თუ ინტერესებს ატარებენ. მეორე ნაწილში, თვითმართველობის ნაწილშიც, აქაც ვქმნით ეხლა ამ რაღაცა ლაგები დაარქვეს ამ პროგრამა ლიდერის, აქაც ვქმნით გარკვეულ ჯგუფებს, რომლებიც ისევ ამ ხაზს ატარებენ. ხელისუფლება ამ პროცესს უყურებს შორიდან ძალიან გულარხეინად და მე უკვირს, რატოა ამდენი ხალხი დღეს, ესე ვთქვათ, მომართული და რატო ვერაცნობიერებს ეს ხალხი, რომ დღეს სიწყნარე ჭირდება და ეს კანონი რეალურად გვჭირდება და დაწყნარებულად უნდა მივიღოთ? არა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიბმულია. გულწრფელად თქვა დღეს გოცილიძემ, რომ თქვენ არიცით რამდენი ათასი ადამიანი იღებს აქედან ხელფასო, ეს ხალხი გაიქცევა ამ ქვეყნიდან თუ ხელფასო აღარ მიიღებს და დაფინანსება არ იქნებაო. ამიტომ აქამდე მიშვება ამ პროცესის არავითარ შემთხვევაში არ შეიძლებოდა. ნებისმიერი შეგიძლიათ 3, 4, 5, 7 წლის წინანდელი გადაცემებიც ამოიღოთ, მე დღეს არ ვამბობ ამას და გუშინ არ ვამბობდი. ეს პროცესი სახელმწიფოს სწორედ უნდა ეკონტროლებინა და დღეს არ იქნებოდა ესეთ უცბად რაღაცა ციცხალს რო გადაასხავ ეხლა იმ ჯგუფს, ისინი არიან იმად გონიათ, რომ შეო ქვეყანა დაიქცა და რაღაცა საოცრება ხდება. არაფერი არ ხდება. კიდევ ერთხელ მე უკვე მესამე თვიმეორებ, ჩვენ მივდივართ ევროპული ცივილიზაციისკენ, მსოფლიო ცივილიზაციისკენ. ჩვენ უნდა დავალაგოთ ყველა ურთიერთობა ჩვენს მეზობლებთან, განსაკუთრებით ჩრდილოეთ მეზობელთან, რომელთანაც გვაქვს ტერიტორიული, ასე ვთქვათ, საკითხები გასარკვევი. ჩვენ უნდა ვიაროთ სწორი გზით და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს აქ რაღაც ვიღაცის ხათრით, ვიღაცის ინტერესით, ამას ესე უნდა ის რო ფულს გვიგზავნის, ეს რო ამას აფინანსებს, ამ იმას რა ქვია, ფერმერთა ასოციაცია იღებს ფულს, თუ კიდე რაღაცა ასოციაცია, თუ კიდე მეორე, თუ მესამე და კიდე ამ რეგიონების იმაში და სხვათ შორის ძალიან ბევრი კადრი და მე მინდა ხელისუფლებას თხოვო, რახამ ეს ამ დონეზე მივიდა ეს პროცესი, უბრალოდ ჩაიხედეთ, ვისი კანდიდატურები არიან ხელმძღვანელ თანამდებობებზე, მათ შორის სხვადასხვა სამინისტროებში, სად არის ეს ხალხი ნამუშევარი, რომელ ფონდებში, რომელ იმ საერთაშორისო პროექტებში, სავალუტო ფონდში თუ მსოფლიო ბანკში? სქემებშიც გარკვეულები არიან, კი ბატონო. რა თქმა უნდა, ყველაფერში გარკვეულები არიან და ხელისუფლებაში უზით ეს ხალხი. და დღეს ახლა ესეთ სიტუაციაში კიდე რაღაცა კანონი, რატო არ მუშაობს ეს ხალხი? თქვენ ვიცოდეთ იმ სამინისტროებშიც დიდი ლობისტები ყავთ და იქ ირევა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ვიც პროცესშია ჩართული საზოგადოება, როცა კითხულობს და ეს ეურა არა, ამის მიღება არ შეიძლება, ხო? აი მაგალითი, ბატონ გოჩა, 29-ში მინისტრი გამოვიდა, სოფლის მეურნეობის მინისტრი, კარგი ინიციატივა, აქიდანვე ვიტყვი და დაანონსა, რომ სულ მალე 70%-იანი თანადაფინანსებით, ეს საკმაოდ მაღალი ციფრია და კარგია, აი ნამდვილად მისასალმებელია, ხელშეუწყობს მაღალ მთაში სტატუსის მქონე ფერმერებს მოტობლოკების შესყიდვაში. და ეს მართლა საკმაოდ დიდი შეღავათია, 70%, ან ნახევარზე მეტი. მაგრამ აქ კითხვა ისმის, ბარში მცხოვრებმა ფერმერებმა რა დააშავეს? ანუ ბევრია ტრაქტორები, გაიხედეთ, აბა ყველგან, აი სადაც კი იყო შპს მექანიზატორის ტრაქტორები, აი დაახლოებით 200 ცალი რო იდგა, სამი მუშაობდა, დანარჩენები იყო ჩაკეტილი ეს ტრაქტორები ახლებივით და გაქრა ყველა. ანუ სადღაც ხო გადაიყიდა. დღეს აღარ იხნება, აღარ ითესება, აი უკვე აბიბინებულია მინდორი.
როგორ ავითარებ სოფლის მეურნეობას? ვიღაცა შეიძლება ეხლა გვისმენდეს და გაეცინოს მაღამთაში 70%-იან ფასდაკლებას რო ამბობენ და იცით თქვენ რომ ეს არ არის ხოლმე რაღაც ყველაზე დაბალი ფასები, იმის 30% საიდან უნდა მოვიტანო? მაშინ როდესაც 10 წლის წინ როცა პროცესი დაიწყო, საჩუქრად ეძლეოდათ მათ არანაირი თქვათ დამატებითი გადახდა არ უწევდათ. საიდან მოიტანეს ეხლა რომ 70%-ს რო დაუკლებენ 30%-ით თითო როლა კაცი რო ცხურობს? ახო აბსოლუტურად სხვა ტიპის პროგრამებია გასაკეთებელი, აბსოლუტურად სხვა ტიპის მიდგომებია. ამას წინათ მქონდა ერთ-ერთ კონფერენციაზე საუბარი და იქ ჩემმა მეგობრებმა გამოთქვეს ესეთი აზრი, რომ ჩვენ აი არათუ რაღაცა შეღავათი და არათუ რაღაც 70%, აი მაქსიმუმი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ჩვენ მთაში ცხოვრება დავაძლიეროთ. და მთაში კი არა, ბარში აღარ გვაქვს ჩვენ ესე თქვათ ცხოვრების პირობები და შესაძლებლობები. ყველაფერს უნდა თავი დაანებო და ის აი ამ ხელა დიდი ფული ამ ინფრასტრუქტურაზე რო იხარჯება მილიარდები და აქ უნდა კლასიფიკაციას გადაიხედოს, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმ კონკრეტულ ტერიტორიებზე, სოფლებზე, ლოკაციებზე, სადაც უნდა გავაჩინოთ სამუშაო ადგილები, სადაც უნდა ეკონომიკა გავაცოცხლოთ, დავამაგროთ ეს ადამიანები. უამრავი რამ არის გასაკეთებელი. ესეთი მიდგომა, რომ რაღაცა პროცენტი მივეცი და მერე რა, რომ მიეცი თქვათ მოტობლოკი და 70%, იქ შემდეგ რა ხდება, ხო? აქ ძალიან სერიოზული ჩაღრმავებაა საჭირო და ვიღაცები მე მინდა გამოვიდნენ აი ამ მდგომარეობიდან, როდესაც საუბრობენ აი ამას დაარქმევენ პროგრამას. ახლა პროგრამა ტექნიკის გადაცემა, ხალხო ეს არ არის პროგრამა, ეს არის გადაწყვეტილება. პროგრამა იცით რა არის? როდესაც იმ მოტობლოკს რო აძლევ, მთელი ციკლი გაქვს შეკრული, რისთვის აძლევ, რისთვის გამოიყენებს, რას მოიწევს, სად წაიღებს, როგორ წაიღებს, სად შეინახავს და ასე შემდეგ. ეს არის პროგრამული მიდგომა და ეს არის უბრალოდ გადაწყვეტილება, პროექტიც არ არის, გადაწყვეტილებაა უბრალოდ. კი ბატონო. და ნუ ყოველ შემთხვევაში ან ის ხორბალი პირობითად რომ მოიყვანა, ხო, სიმინდი იქნება თუ რაც იქნება, ხო, წელს ქონდა მაგალითი, რომ ხორბალი მოიყვანა ხალხმა, მაგრამ ვერ ჩააბარა, ვერ გაყიდა. იმ დროს როცა სოფლიო კრიზისი იყო, ხორბლის აი ტრანსპორტირებისგან დაწყებული, ლოჯისტიკით დამთავრებული უკრაინა რუსეთის დაპირისპირების შედეგად. გადაცემის მსვლელობისას აი პირველ ნაწილში თქვენ საუბრობდით, როგორ უნდა მოხდეს აი ეს დივერსიფიცირება რეგიონში, მეზობლებთან დალაგება, ნუ რუსეთის ცალკე თემა, კი ბატონო, მაგრამ აი იგივე სომხეთი. ახლა ჩვენ დავიწყეთ იმ ინციდენტით, რაც მოხდა პარლამენტში, მაგრამ სომხეთიც არ არის მარტივ მდგომარეობაში და ახლა რატო ამახვილებ ამაზე ყურადღებას? ვკითხულობ პირდაპირ, რომ რუსული სააგენტოა მართალია, თუმცა სახელმწიფო სააგენტო, ანუ პირდაპირ ჯიბიდან არიღებს ამ ინფორმაციებს, რა თქმა უნდა. ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო უკვე შევიდა მოლაპარაკებებში სომხეთთან და არც მეტი არც ნაკლები, ისევე როგორც კოტ დივუართან, კოსტარიკასთან და ბოცვანასთან, ცდილობს გააფორმოს შეთანხმება სომხეთთან დევნილების მიღებაზე, ლტოლვილების მიღებაზე. ანუ ახლა ირან-ისრაელის ომი რო გაჩაღდეს, ჯაჭური რეაქციით რომ იყოს, ასევე იქ რა ვიცი რეგიონის სხვა ქვეყნები, აი სომხეთ-აზერბაიჯანს თავად ომი ქონდა, უკვე შეშფოთებები გამოითქმება იქ აფრიკულ ქვეყნებში, სომხეთი უნდა გააავსონ ლტოლვილებით ბრიტანელების მიერ ხელების გადაგრიხვის გამო. აი აწარმოე პირდაპირ წერია ბრიტანსკავე მიდა გაზეთა ტაიმს წერსო ნაუ უჩეკში დოკუმენტი ბრიტანსკავე მიდა, ანუ ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტროდან გაჟონა დოკუმენტებმა და ეს ტაიმსის ხელში აღმოჩნდა. ეხლა ტაიმსიც ხო არის გონებს, ხო? ეყრნობიან ამას როგორც პირველ წყაროს. აი ასეთ ვითარებაში ვარ ჩვენ და რაც შეეხება დევნილების დაბრუნებაზეც თქვენ რო გაამახვილეთ ყურადღება და რუსეთთან ურთიერთობის მოგვარებაზე. ბატონო გოჩა, მე ამონიტორებ სოციალურ ქსელშიც უბრალოდ ვკითხულობ, ეხლა იქ ყოველას ყავს მეგობრები, სხვადასხვა დარგში მომუშავე ადამიანები, მე მიკვირს უბრალოდ, რომ გამოცდილი ჟურნალისტები კი, რომლებიც უკვე არიან აი საკმაო სტაჟი აქვთ მუშაობის, პირდაპირ ახლა უარყოფითად შეხვდნენ იმას, რომ რუსეთი ცდილობს ჟენევის მოლაპარაკებები გადაიტანოს სხვა ქვეყანაში. საუბარია სერბეთზე, ასევე აზერბაიჯანმა გამოთქვა სურვილი და ასევე ბელორუსი განიხილებოდა. და პირდაპირ აი დაახლოებით ისეთი მოწოდებებია, რომ ამ ადამიანებს არ სურთ საქართველოს ტერიტორიული
გამთლიანება. Ურჩევნიათ ეს გლობალისტურ ლიბერალური გზავნილებით მენტალური ცვლილება იყოს დაფიქსირებული ქვეყანაში, ანუ გამოლიბერალდეს უნდა ყველა ქართველი, ოღონ დაე დაკარგული იყოს ეს აფხაზეთიც და სამხრეთ ოსეთიც. დაახლოებით ასეთი მიდგომები არის და რის მაუწყებელია ეს? Უბრალოდ არ უნდათ რეალობას თვალი გაუსწორონ და რუსეთთან ნებისმიერ შემთხვევაში არის მოლაპარაკება დასაწყები, ვინაიდან კონფლიქტები, მითუმეტეს ეთნოკონფლიქტები არ რეგულირდება ისე, თუ კი ორი მხარე არსაუბრობს. ჩვენ ვართ ორი მხარე. ანუ ამათ აქვთ ძალიან მარტივი გზავნილი. როიცით რა, რუსეთი გავიდეს, რუსეთს ოკუპირებული აქვს აფხაზეთი, სამხრეთ ოსეთი, რუსეთი გავიდეს, ჩვენ უცებ მოვაგვარებთ. ვერ მოაგვარებენ. იქ ეთნოკონფლიქტის ჩანასახები იყო. აფხაზეთშიც, სამხრეთ ოსეთშიც. სალაპარაკო რო არის, ორი აზრი არ არის და უნდა ვისაუბროთ, მაგრამ აი თქვენი შეფასება და კომენტარი იქნებოდა საინტერესო. სამწუხარო ჩვენი პარტნიორები ამ შემთხვევაში იქცევიან ისე, რომ თითქოს საქართველოს აი ამ გადაუჭრელი პრობლემებით გაცილებით, ასე ვთქვათ, მიმზიდველია, ვიდრე მას კონდეს დაალაგებული ტერიტორიული მთლიანობაც და ყველაფერი გარკვეული მეზობლებთან. ეს სამწუხაროდ იკვეთება. ესე მარტივად აფხაზეთში გეთანხმებით, რომ არ არის საქმე, იქ არ ვერც რუსები და ვერც კიდევ სხვა ფაქტორი ვერ იმუშავებს და ამას წლები დაჭირდება და მე არ ვიცი რა ფორმის მოლაპარაკება შეიძლება გამართოს. ცალსახა ერთი, რომ იქ კონფლიქტის გაჩაღება არის რეალურად დამღუპველი, ალბათ ზოგადად არა მარტო ჩვენთვის ან აფხაზებისთვის, არის მთლიანად რეგიონისთვის ძალიან მძიმე. ამას აფხაზებიც უნდა აცნობიერებდნენ, მათაც აქვთ გარკვეულწილად დემოგრაფიული პრობლემები შიგნით. ეს არის მოლაპარაკების საგანი და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ამ სიტუაციაში ვერავინ ვერ შეძლებს აქ რაიმე კმედიტი ნაბიჯის გადადგმას. ამ შემთხვევაში უგულისხმობ ჩვენი დასავლელი მეზობლები, მეგობრები, ნახეთ, თუ ეს კონფლიქტი თქვენ სწორედ დასვით საკითხი, რატო აწყობთ ეს სიტუაციო? როდესაც რუსეთზე გავლენა იყო არანორმალურად დიდი, განსაკუთრებით ელცინის პერიოდში და მერეც რაღაცა პერიოდი, ხო, და შესაძლებელი იყო ამ გავლენით გარკვეულწილად ამ პრობლემის რაღაცა ფორმით გადაწყვეტა და შეცვლა და ამას გრძნობდნენ ჩვენი აფხაზი მეგობრებიც, რომ ამ შემთხვევაში რუსეთი არ იყო ისეთი ძლიერი, ესე ვთქვათ, პარტნიორი, განსაკუთრებით ხას უსვავ ელცინის პერიოდში და ნებისმიერ მომენტში შეიძლებოდა რაღაცა შეცვლილიყო. რატო არ შეიცვალა ჩვენ სასარგებლოდ ის მოცემულობა? და მე ხშირად ვამბობ ხოლმე ედუარდ შევარდნაძის ძალიან ბევრჯერ ქონია რაღაც ესეთი გულდაწყვეტილი, ჩამოსულებიც იყვნენ აფხაზები აქ არაერთხელ. ხი, ინტერვიუებიც და ის ელოდებოდა სხვა ტიპის მოქმედებებს ჩვენი დასავლელი მეგობრებისგან ამ ტერიტორიულ ნაწილში და სხვა ტიპის დახმარებებს მიზნობრივი პროგრამების და ქვეყნის განვითარების ნაწილში. არა იმას, რაც მივიღეთ, რომ მოშალეთ ეს, ასე ვთქვათ, სოციალისტური ეკონომიკა და გამოყევით ამ ვაშინგტონის კონსენსუსს, რომელიც საბოლოო ჯამში არაფრის მომცემი აღმოჩნდა, ხო? ამიტომ ჩვენ უნდა გავაანალიზოთ, რა გავიარეთ, როგორ გავიარეთ, რა მივიღეთ და დღევანდელი მოცემულობა უნდა გავარკვიოთ კარგად. კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ დაანებეთ თავი და ჩაუფიქრდით, ჩაუღრმავდით თქვენში აი ამ საკითხებს და ამ პრობლემებს და დაანებეთ თავი პროევროპულობა, პროამერიკულობა, პრორუსულობა თუ პროთურქულობა და ასე შემდეგ. ეს სიტუაცია საქართველოში ყოველთვის იქნება. ვიღაცას რაღაც სიმპათია შეიძლება ჩრდილოეთში ქონდეს, ვიღაცა შეიძლება სამხრეთში ქონდეს. მე ბევრი მეგობარი მყავს იქითაც, იქითაც, ზოგს თურქეთი მოწონს, რამოდენიმე მყავს ვიღაცა ირანში დადის და იქ რაღაც რელიგიური ის მიიღო. ახლა ეს ადამიანები აქ ცხოვრობენ, თუ კარგად ჩაეკითხები, საქართველოს პატრიოტები არიან და დგავენ რაღაც ნაბიჯებს, მაგრამ შეიძლება კონდეთ რაღაცა სიმპათიები და მე იმას კი არ ვიძახი, რომ თქვათ ეს ადამიანები ან ბოლომდე სანდოები არიან, ან არ არიან სანდოები, ან ყველა საქართველოს ისეთ ადგილას არის, ხო, რომ ამას ვერ ამოაგდებ. ამ დიდ ინტერესს საქართველოს მიმართ და ამ ჩვენი მეზობლების ინტერესს და გავლენას
ვერ ამოაგდებ. ამიტომ ჩვენ უნდა პირიქით უნდა შევიკრათ ერთ მუშტად, ჩვენ უნდა გქონდეს ეროვნული პლატფორმა, ეროვნული ხედვა, რა ჭირდება საქართველოს, საქართველოს ჭირდება ეკონომიკური განვითარება, საქართველოს ჭირდება დემოგრაფიულად გადარჩენა. რამოდენიმე ამოცანა უნდა ჩამოვწეროთ და ვთქვათ რა ამ რეალურ სიტუაციაში, აი ასეთ მოცემულობაში რა ნაბიჯები უნდა გადადეს ქვეყანამ, რომ მიიღოს ეკონომიკური შესაძლებლობა თუ ბენეფიტი, დემოგრაფიულად გადარჩეს, მოხდეს რაღაცა მიზნობრივი. კიდევ ერთხელ ვთქვი, ყველაფერი გამოსაყენებელია ამ სივრცეში. ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ ის, ესე ვთქვათ, ხედვა და ნიჭი. კი, ერთმანეთი კი არ უნდა ვლაწყო და ქვები კი არ უნდა ვესროლოთ, რომ არიქა გინდა თუ არა მე დასავლეთში მივდივარ, არა გინდა თუ არა მე სამხრეთში ან ჩრდილოეთში მივრბივარ. არა, ყველამ ვიფიქროთ საქართველოს ინტერესზე და ნუ იქნება აი ეს შეხლა შემოხლა, დაძაბულობა, ტემპერატურის აწევა, ამით მოიგებენ გარეშე ძალები, ამით დასუსტდება ქვეყანა და ჩვენ ყველა მხარე გაგვაკეთებინებს იმას, რასაც მოინდომებენ, როდესაც დაინახავენ ჩვენში, რომ არ არის ერთიანობა. ეს პრინციპი გათიშე და იბატონე ყველა ფორმულაში და ყველა დროს მუშაობდა. აქაც ეხლა მაგ მდგომარეობაში ვართ, რომ არა ამას აკვიატებულია გიჟივით აზრი, რომ არა გინდა თუ არა ეს არის მართალი, მეორე აკვიატებულია, რომ არა გინდა თუ არა ეს არის გზა. არც ერთი გზა და კიდევ ერთხელ ვიძახი, მოვსინჯეთ ყველა გზა, იქითაც ვეფერეთ ვიღაცებს. კაი ხანი ძალიან ჩახუტებული ვიყავით თურქეთთანაც და რაღაცა სააკაშვილი ერთ პერიოდი კვირდებოდა თურქეთთან ერთად ევროკავშირში შევდივარ თუ რაღაც კონფედერაციაზე საუბრობდნენ ხო? ირანთან დათბა ურთიერთობა ერთი პერიოდი, აგერ ეხლა ჩინეთის არის ევროკავშირს აღარ ვიძახიან, ამერიკა უკვე 35 წელია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია. ყველა სიტუაცია მოვსინჯეთ, გავსინჯეთ, ჩვენი თავის პატრონები ვართ ჩვენ, ჩვენ უნდა ვიაროთ სწორედ. ჩვენ არ გვჭირდება რაღაც სტრატეგიული მამა ამ სიტუაციაში, ჩვენ გვჭირდება მეგობრები, ჩვენ გვჭირდება პარტნიორული ურთიერთობა და არა რაღაც უფროსი ძმის ან უფროსი მამის ან რაღაც ბაბუის რჩევა დარიგება. ჩვენ ვართ უძველესი ქვეყანა, უძველესი ერი, ამ ერს აქვს უდიდესი პოტენციალი. ეს არაერთხელ დამტკიცებულა მეცნიერებაშიც, პოლიტიკაშიც, თავის თუ გნებავთ სპორტშიც და ყველაფერში დამტკიცებულა, კულტურაში კიდევ განსაკუთრებით არაერთხელ დამტკიცებულა. ამიტომ ნუ დავიპატარავებთ ესე თავს, ჩვენ გვაქვს იმის პოტენციალი, რომ სწორედ ძალიან გონივრულად, ძალიან დინამიურად გადავდგათ ნაბიჯი აქაც, აქაც, აქაც მოზომილად ქართული ინტერესით. არ ვიყოთ შეჯახების ობიექტი, არ ვიყოთ შეჯახების ტერიტორია, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. ბატონ გოჩა, თქვენ რაც ახლა ჩამოთვალეთ, რომ აი ესეთი უძველესი ცივილიზაცია ვართ, დიდი ტრადიციების მქონე და კულტურის ქვეყანა ვართ, აი თუნდაც გამოფენებს რო აწყობენ ჩვენთან, ხო, აი საქართველოში ეწყობა გამოფენა, თუნდაც ჩვენი ისტორიული წარსულის გნებავთ, აი ეს პირველი დამოუკიდებლობის წლების 18-21 წლის და აი უცხოელები ვინც მოდიან, თუნდაც აი დიპლომატიური წარმომადგენლები, საელჩოების წარმომადგენლები, ну, შესაძლოა იქ ეცნობიან, უყურებენ, მაგრამ მე გამიგია პირადად, რომ ერთის მხრივ შეიძლება იმ მომენტში რაღაც შეფასება გააკეთონ, მეორეს მხრივ ქილიკობენ და ამბობენ ეს გამორიცხულია. უფ, ამათ ახლა ქართველებმა ისევ დაიწყეს თავიანთი წარმოჩენა, ეს ასე არ არის. ეს პრინციპში მესამე ხარისხოვანი ქვეყანა არის და მათ უხარიათ განდიდების მანია სჭირთ. გნებავთ ამ ისტორიული მომენტებით. ასე უბრალოდ ვერ იქნებოდა, ვინაიდან ჩვენ ნებისმიერი დასავლეთ ევროპის ქვეყანა, მეტად უფრო წარმატებულები ვართ ფინანსურად, კომფორტულად და ასე შემდეგ. ვინაიდან ჩვენა ვართ უფრო სერიოზული ცივილიზაცია, რასაც ადასტურებს სწორედ აი ეს დოვლათი და ცხოვრების ხარისხი, ვიდრე ესენი ქართველები. აი ზუსტად ასეთი წარმოდგენა აქვთ. ის ვისაც გონია, რომ აი ხშირად ახლა ეს ლიბერალები და აქცენტებს აკეთებენ, რომ აი ჩვენი მეგობრები, ჩვენი ევროპელი მეგობრები ყოველთვის ხას უსმევენ. და ეს არის ის ხალხი, რომლებიც აი დღეს აქციაზე აპირებენ გამოსვლას. დასავლეთი ტყუილად არ ცდილობს, რომ ხელი ააღებინოს აი თუნდაც ამ ეგრეთ წოდებული აგენტების კანონის მიღებაზე საქართველოს. ისინი მშვენივრად ხედავენ თუ როგორ ალაგებს ქვეყანა ახლა დგავს რეალური სუვერენიტეტისკენ ნაბიჯებს და ყველათ არ მქონდა მოყვანილი აი ჩინეთთან ურთიერთობის მომენტი.
მაგრამ თავად არა აქვს ამ ქვეყნებში, ევროპულ ქვეყნებში ისეთი მდგომარეობა, როგორც აქ წარმოაჩენენ. აი მაგალითად ფინეთზე ხო ამბობენ, რომ ყველაზე ბედნიერების და ეს სტატისტიკური მონაცემები ქვეყნდება. ყველაზე ბედნიერი ქვეყანა, ამავე დროს არ არის ეს ბედნიერი ქვეყანა. ყველაზე მეტი არის კეთილდღეობით, კი ბატონო, მაღალ ნიშნულზე დგას. კეთილდღეობით, ანუ შემოსავლით, დოვლათით. მაგრამ ბედნიერების ინდექსით არ არის მაღალი ქვეყანა. ყველაზე მეტი არის თვითმკვლელობები სკანდინავიურ ქვეყნებში. ვინაიდან აქვთ ეს პრობლემა? მერე რაც შეეხება მეორე მომენტი, განათლება. აი გერმანიაში ახლა, აი პირდაპირ თუ არ ჩავხურე, Deutsche Welle-ზე არის, კი ბატონო. ორთოგრაფია, პუნქტუაცია, აი ამ გრამატიკაში აღარ ექნება შესწავლის დროს ამას მნიშვნელობა. მთელი რეგიონი არის ეს, Schleswig-Holsteinში აპირებენ, ეს არის ჩრდილოეთ ფედერალური მიწა გერმანიაში, რომ მასწავლებლებმა გააუქმონ შემოწმება მოსწავლეებში. ბევრია ასეთი მომენტი. წინა გადაცემაში ვამბობდი, რომ სამი წლით შეიძლება სისხლის სამართლის პასუხისგებლობა აღძრან პოლონელ მოქალაქეზე, რომელიც კრიტიკულად იქნება განწყობილი LGBT-ს მიმართ. დღეს გავიდა ასევე ინფორმაცია, რომ გერმანიაში სქესის შეცვლა 14 წლიდან არის დაშვებული. თუ 14 წლამდე სურს იმ ბავშვს, მშობლის თანხმობა არის საჭირო. თუ მშობელიც წინააღმდეგი წავიდა, მაშინ რაღაც სპეცკომიტეტი განიხილავს. ხვდები სადმიდიან ესენი. და თან აქ აი ამ გამოფენებზე რომ ახსენე, რომ ვითომ უსმენენ სათვალეებს, ისწორებენ, აკვირდებიან, სინამდვილეში დაგვცინიან, რომ ესენი არიან მესამე ხარის ხოვნებიო. გამორიცხულია, რომ თქვენ გქონდეთ დოვლათი და კარგი ცხოვრება, ვინაიდან ჩვენ უფრო კარგად ცხოვრობთ ეკონომიკურად. ანუ მათი მენტალობა სხვანაირად არის მოწყობილი. ვაჭრული მენტალობა აქვთ უფრო განვითარებული, მიაჩნიათ, რომ თუ კი ფული იშოვება, ესე იგი იმ შემთხვევაში ცხოვრობს კარგად ქვეყანა. და არა ის, რასაც ჩვენ ვამბობთ, როგორი ისტორია ქონდა დავითის და თამარის დროს. ეს არის რეალობა და თქვენ გადაცემის დასაწყისში ამბობთ, ბრძანეთ, რომ თქვენ ემხრობით ევროკავშირი გულისხმეთ, რადგან კანდიდატის სტატუსი გვაქვს, რომ ვთქვათ, გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. 22000-მდე ჩანაწერი არის მათ ინსტრუქციებში, გნებავ სოფლის მეურნეობის დარგში. თქვენვე ახსენეთ ესტონეთი, ბალტიისპირეთი, ანუ ეს ლატვია, ლიეტუვა, რა დონეზე დაცარიელდა ეს ქვეყნები. და ჩვენ სხვა გადაცემებშიც გვისაუბრია ლატვიაში, როგორ დაჩეხეს ის ნავები, სადაც კაფშიას მოიპოვებდნენ, აი კილკას ჩვენ ენაზე რო ვთქვათ. იგივე არმოველის საქართველოს, ჯერ ხო ჩვენი სოფლები დაცლილია. ყველა გლეხს რო დაუთვლიან დარიალში რამდენი სული ცხვარი ყავს, რომ შენ სამ ცხვარზე მეტი არ უნდა ყავდეს, ან ორ ხაზზე მეტი. დანარჩენი დახოცე. ამ ღელეში თევზი არ დაიჭირო, ერთ პატარა ანკესზე მეტი არ უნდა ჩაუშო. ანუ ბევრი ასეთი 22000. როგორ ფიქრობთ, ჩვენ აგრარული ქვეყანა, რომელიც მართლა ჩვენით ვარსებობდით, ჩვენი ქონდა ჩაი, ხილი, ციტრუსი, ციტრუსის ნაწილი აღარა გვაქვს, აფხაზები შეულობენ იმით ფულს, თვითონ იწყობენ იმ სახლებს. და ამის მიუხედავად ჩვენ ვინახავთ აფხაზურ მთავრობას გაურკვეველია რისთვის, ლეგიტიმურს. აფხაზეთში ნაშოვი ფული თუნდა იქნეს ის შენახული, აი ეს ლეგიტიმური მთავრობა, რომელიც აქ თბილისში ზის. აი უბრალოდ მაინტერესებს, რატომ გვაქვს აქცენტი იმაზე, რომ ჩვენ უნდა შევიდეთ ევროკავშირში? გაკეთებული, ანუ კანდიდატის მესმის რომ შეიძლება სავაჭროთ კარგი თემა იყოს ქვეყნისთვის. კარგია, რომ ეგ მომენტი თქვენვე დაიწყეთ. ხო, ჩვენ ამ შემთხვევაში უნდა კონდეს არჩევანის შესაძლებლობა და ეს არჩევანი უნდა იყოს მრავალმხრივი. მე არავითარ შემთხვევაში არა ვარ მომხრე სადმე შესვლის ვიღაცის პირობებით. მე ვარ მომხრე სადმე შესვლის, მეგობრობის, რაღაცა გაერთიანების საკუთარი პირობებით, ხო? ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავაკეთოთ ეს. ამიტომ ის, რაც დღეს ჩვენ ასე ვთქვათ შევაკეთეთ და წავახალისეთ ხელისუფლება ამ ნაწილში, რომ მას გაუჩნდა ასე ვთქვათ შესაძლებლობა და მან ხმამაღლა დაიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ არსებობს პირობები, არსებობს მიდგომები, არსებობს საქართველოს ასე ვთქვათ ხელისუფლების ინტერესები და ღმერთმა ქნას, რომ არა მარტო ხელისუფლების ინტერესები იყოს, ეს ნელ-ნელა გადავიდეს თვითონ ქვეყნის სტრატეგიულ ინტერესებში და იმედი მაქვს, რომ ამ მიმართულებით ვივლით და ალბათ გავიარეთ ალბათ ის ფაზაც, რომ რაღაცა ხელისუფლებას ჩაბღა უჭება. ეს არ არის არასოდეს მომგებიანი პირიქით. ხელისუფლებას ჩაბღა უჭებას ჯობია
ქვეყნის ინტერესებს იყო ჩაბღაუჯებული, გაცილებით დიდი მასა ადამიანების იქნება, ასე ვთქვათ, შენი მომხრეც და შენი მხარდამჭერიც, ხო? ამიტომ კარგად აღნიშნეთ თქვენ, ახლა მე მაგაზე ხშირად საუბრობ ხოლმე, რომ ბაზარი იმდენად რთულია, ის ადამიანები ახლა მან თქვენ ვინც ჩამოთვალეთ ღვინის ისე, ნუ აღარ ჩავთვალე ახლა მიზანშეწონილი, რომ ხო ჩვენ მეწარმეების და ფერმერების კრიტიკა დავიწყოთ, მაგრამ ამ ადამიანებს რაღაცა თვითონ სადღაც წერტილში დაალაგებული აქვს, ვიცი რამოდენიმე ადამიანი, რომ ვიღაცა სადღაც რესტორანში აგზავნის, რომელიღაცა ევროპულში, ვიღაცა სადღაც მაღაზიაში აგზავნის, ზოგს მართლა განსაკუთრებული ღვინო აქვს, ზოგს შეიძლება არა განსაკუთრებული, მაგრამ დაალაგებული აქვს ეგ თემა. ეს ხო არ ნიშნავს იმას, მე არ მინდა ეხლა შეგნებულად გავჩუმდი წერან, იმიტომ რომ დიდი არმია პირიქით ადამიანების, რომლებიც თვლიან, რომ თუ ის ბაზარი ჩაიკეტება და იქ ჩვენ გვექნება პრობლემები, სად უნდა წაიღონ ეს ამდენი პროდუქცია და ეს ღვინო, საგონებელში არიან ჩავარდნილი მუდმივად და არ მინდა ხოლმე რომ რაღაცა ესეთი შეჯახების მოტივატორი გავხდეთ ჩვენ პირიქით. ცდილობ რომ ასე ვთქვათ მეტი სიწყნარე და დაალაგება იყოს ამ ნაწილში, მაგრამ ის რეგულაციები, ის მოთხოვნები ჩვენს მიმართ, ნახეთ, ერთი მხრივ საინტერესო და მნიშვნელოვანია, როდესაც შენ პროცესი გთხოვს, რომ აი სერტიფიცირებული იყოს, აი გაკონტროლებული იყოს, აი რაღაცა ხარისხის ნიშანი კონდეს, აი რაღაც მიკვლევადობის თემა კონდეს. კარგია ეს და მაგას ვიძახი, რომ არსებობს საინტერესო და ცივილური მიდგომები და ეს ინსტიტუტები და ამისთვის მომწესრიგებელია, მაგრამ მე იქ ჩემი პირობები მაქვს. მე თუ საერთოდ ისეთი პოტა უნდა დამიწესონ, ან საერთოდ არ მომცენ პოტა, ან ისეთ პირობებში ჩამაყენო, რომ მე იქ ვერაფერი ვერ გავყიდო და მე მითხრა, რომ იქ არ გაყიდი, მეორე ქვეყანაში, მესამეში არ გაყიდი და იმიტომ რომ რაღაცა პოლიტიკური ნიშნით არის ეს სულ ყველაფერი საჭირო და გაყიდი ჩემთან, ოღონდ ჩემთანაც ვერ გაყიდი, იმიტომ რომ ნუ რაღაცა აქ ჩემთანაც გაჯერებულია, მაშინ საერთოდ რანაბიჯს ვდგავთ, რამდენად სწორია ეს და ის რაც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ ის სიმძიმეები და ის პრობლემები, კი გასაგებია, ევროპაც საშველია, ახლა მე ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, გერმანელები არიან თუ ესპანელები და სხვები, რომლებიც განიცდიან ამ პროცესს, განსაკუთრებით საშუალო ასაკის და უფროსი ადამიანები, არ მოწონთ ახლა ძალიან ბევრი რაღაც, ყველა განიცდის, რომ ხდება ახალგაზრდების, თქვა რაღაც გზის აცდენა თუ ტვინის გამორეცხვა და ყველაზე მთავარი ხალხო არ არის იმ მომენტში რაღაცა მატერიალური შესაძლებლობების გაზრდა შენთვის და ან რაღაცა ეს თავისუფლება და რაც გინდა აკეთე და სახელმწიფო მეორე ხარისხოვანია, შენ უნდა გაერთო, ბოდიში შენ გამოთქმაზე და უნდა იკაიფო ამ ცხოვრები და ამიმი და ესეთი ტენდენცია წამოვიდა. ეს ნორმალურ ევროპასაც აღიზიანებს, ეს არ არის ნორმალური, ისინი გძნობენ რომ ამით ქვეყნების სუსტება და ამით ქვეყნის მომავალი საფრთხეშია. ეს გლობალური დიდი პრობლემაა. ამიტომ ამ სიტუაციაში მაგნაწილში მოყვებით, რომ იქ სადაც არის უფრო მეტად ფუნდამენტური ქვეყნის განვითარებაზე, შესაძლებლობების გაჩენაზე, სხვა ტიპის პარტნიორულ ურთიერთობებზე, ამას რომელი ფორმატი გააჩენს და რომელ ფორმატში მოგვიწევს საუბრები, ეს უნდა გადაწყვიტოს ქვეყნის ხელისუფლებამ, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და ვერავინ ვერ უნდა აგვიგზავნოს, რომ ამ ფორმატში მონაწილეობა არ მიიღო, იქ არ დაჯდე, აქ დაივიწყე ეს დერეფანი, დაივიწყე იმასთან ურთიერთობა, რატო ზიხართ ჩინეთთან და ასე შემდეგ. ეს არ არის ნორმალური. კიდევ ერთხელ ვიძახე, ჩვენი გეოგრაფიიდან გამომდინარე ვერ გავაკეთებთ ისეთ რაღაცას, რომ ჩვენ აქ ჩვენს მეზობლებს დაუპირისპირდეთ და შევქმნათ რაღაცა პლაცდარმი აქ დაჯახების, შეჯახების და აქ დიდი ინტერესები გამოიტყვი, ჩვენ ზღვაზე გასასვლელი გვაქვს. ეს არ არის ჩვეულებრივი ზღვა, ამ შემთხვევაში შავი ზღვა, ერთ-ერთი სტრატეგიულად საინტერესო ტერიტორიაზე ვცხოვრობთ და აქ ძალიან დიდი სიფრთხილე გვჭირდება. ამიტომ ყველგან, ყველაფერში გონიერება, კარგია გადაწყვეტილება, რომელიც ეწინააღმდეგება ვიღაცის მიერ თავს მოხვეულ თემატიკას, ძალიან არ მომწონს მე თვითონ ეს მოსამართლეთა გუნდი და სასამართლო რეფორმა და ასე შემდეგ, რომ ეს ისინი გადმოპორტინდნენ წინა ხელისუფლებიდან, მაგრამ უფრო მეტად არ მომწონს ის დამოკიდებულება, როდესაც
ჩვენ გვეუბნებიან, რომ გამოცდებს ჩაუტარებენ და ვეტინგი და დასავლეთიდან შემოვა და რაღაც ინგლისელი ის იქნება მოსამართლე, ეს კიდე უფრო მეტად არ მომწონს ხალხო და ეხლა იმის ხო არ არის, რომ იმის რა ქვია, იმან მითხრა და ეს უნდა გავაკეთო, ამა ხან იმას მივედოთ, ხან ჩვენ უნდა გქონდეს კიდე ვთქვი ვიძახი, გაძლიერებული ეროვნული თვითშეგნება, ნუ იქნებით გარკვეული რაღაცა ჯგუფების თუ ქვეყნების თუ ადამიანების გავლენის ქვეშ. ეს გაძლიერებული ეროვნული თვითშეგნება, ნუ კი მესმის თქვენ რასაც გულისხმობთ, მაგრამ ახლა გაშლილი მაქვს რადიო თავისუფლება საინფორმაციო მათი და პლაკატებით არის აჭრელებული წინ ევროპისკენ, ამგზას ალტერნატივა არ გააჩნია, სულ აი ჭყინტი ბავშვები, სტუდენტები, პირველი მეორე კურსის ბავშვები, ანუ პრინციპში 30 წელი იყო გამოყენებული იმისთვის, რომ მომხთარიყო აი ამ პერმანენტული დაძაბულობებით, მათ შორის სისხლის ღრებით, ყოფილი გეოპოლიტიკური ერთი პოლუსიდან გადანაცვლება მეორისკენ. ანუ ჩვენ სუვერენიტეტს ვაბარებთ, თუ ხელისუფლებამ ვერ დაძლია ეს საგარეო წნეხი და აშკარაა, რომ დასავლეთს უჭირს, იმიტომაც არის გადასული ხელების გადაგრიხვაზე, სამი პოლიტიკური ცენტრის წარმომადგენლის, ანუ ელჩების, შეერთებული შტატების, ბრიტანეთის, დიდი ბრიტანეთის და ევროკავშირის ელჩების დღეს კობახიძესთან შესვლა ნიშნავდა პრინციპში ულტიმატუმს, რომ აი თქვენ აჩერებთ ამ კანონის მიღებას, ან ჩვენ ქუჩაში გამოყვავს უკვე გამზადებული, შემზადებული, აი იმ ჩვენს მიერ დაფინანსებული მედიით დაპროგრამებული ახალი თაობა, რომელმაც არ იცის რა იყო ადრე, არც ის გარდამავალი პერიოდი იცის კარგად, ანუ გულისხმობ 90-იან წლებს, რისთვისაც მართლა იბრძოდნენ, გულისხმობ გამსახურდია კოსტავას და მეროვნულ მოძრაობას, რეალური სუვერენიტეტისკენ, მან პრინციპში იმან ფიასკო განიცადა, მაგრამ ახლა გამოდის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ პერიფერია იმ ევროკავშირის ყოველთვის დიდი ტურბულენტურობის დოზით. მათ უჭირთ რეალურად, აი სირსკი ამბობს, პრინციპში ეხლა ნუ გვარი რეალობასთან მე მგონი შორს არ არის ეს სირსკი, რომ ფრონტზე ვითარება ძალიან მძიმეაო, ჩასოვი არს უტევს რუსეთის არმიაო, ეს არის გამაგრებული ფორპოსტი ერთ-ერთი უკრაინელების სერიოზული უკრეპრაიონი, როგორც ეგრე ისინი ამბობენ, იქ ისრაელის და ირანის დაპირისპირება. ანუ ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ ბაიდენის ადმინისტრაცია საბოლოოდ გააგდონ ახლო აღმოსავლეთიდან, გააგდონ კავკასიიდან, გააგდონ ყველა იმ ტერიტორიიდან, რომელზეც მათ აქვთ ინტერესები. ოდითგან, საუკუნეების განმავლობაში. ჩვენც ამ ზონაში ვიმყოფებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეხლა ამ ბავშვების ჭკუაზე უნდა იაროს თელმაერმა, რომლებსაც ეხლა რუსთაველი აქვთ გადაკეტილი? ხო, ნუ ძალიან სამწუხაროა, კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ აი ამ ემოციებს არ შეიძლება დღეს ჩვენ აუყვეთ და შევქმნათ რაღაცა ესეთი სრული საგიჟეთი ქვეყანაში. თქვენ არ დაგავიწყოთ, მე ხელისუფლებას იმ ნაწილშიც ვაკრიტიკებ, რომ მას თავის დროზე შეეძლო დაეწყო 12 წლის წინ უნდა დაწყებულიყო პროცესი 2012-ში, ან ნუ 13-ში მაინც, და ნელ-ნელა უნდა უფრო მეტი ინფორმაციით, უფრო მეტი გაშლით და უფრო მეტი გამჭვირვალეობით მიგვეღო ის რეალური სურათი, რა სურათშიც ვართ და თქვათ გვაქვს ჩვენ უფრო სიღრმისეული და პრაქტიკული ინფორმაციებიც, რომ რა როგორ და რანაირად მიმდინარეობს და ესე თვალდახუჭული არ უნდა ვიყვიროთ, რომ გინდა თუ არა აქ უნდა შევიდე და გინდა თუ არა სხვაგან შევიდე. ხელისუფლება მან დააკლო ამ პროცესს, თუმცა ამის პარალელურად ხელი შეუწყო კონსერვატიული მოძრაობების გაძლიერებას და ეს მოძრაობებიც არის, მე არ ვიცი რამდენი ათასი ადამიანი იყო თქვათ ეხლა გამოსული წინა დღეებში, როდესაც ალტინფოს პარტიას შეუჩერეს და მერე აღუდგინეს ეს უყოლაფერი, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ არ არის მხოლოდ ესეთი ცხელი დასავლური თავები და დანარჩენები მაყურებელი ამ შემთხვევაში და დანარჩენები დამწყნარებლები, არის გარკვეულწილად აქეთაც აქტიური ჯგუფები, ზოგს ეს ფიზიკურ შეხლაშემოხლით შეუძლია, ზოგი ასე ვთქვათ ცდილობს გონევრული რაღაცა შემეცნებითი ინფორმაციული თუ
ახსნა განმარტებითი გააკეთოს ეს ფლანგი, რომელსაც უნდა რომ დაანახოს საზოგადოებას, რომ არ არის ერთი გზა რაღაცა, ასე ვთქვათ, იდეა ფიქსი და არსებობს ბევრი ალტერნატიული მიმართულება და არ შეიძლება ესეთი დაპირისპირების გზით სიარული. მე უბრალოდ მეშინია, რომ აქ არ მოხდეს რაღაცა დიდი ფიზიკური შეხლა შემოხლა და ამის ალბათობაც არის, რა თქმა უნდა. ვინაიდან გრადუსი საკმაოდ მაღლათ არის აწეული და ასევე ხელშემწყობებიც არიან, როგორც ჩანს, მსტოვრების სახით, მეისრეების სახით. აი, გნებავთ ის ელისაშვილის დღევანდელი საქციელი, რაც იყო, იქ აშკარად იკვეფება. არიქა ხალხო, გამოდით, რუსეთში ფტენიან. რა, აი ამ მუშტიკრივის მერე. ანუ ეს პირდაპირ ხო ჩანდა, რომ მიზანმიმართულად ნავიგატორის მიერ გაცემული ბრძანება იყო, რომ ეს სქენი მეტი ეფექტურობისთვის. ხო, მე არის რომ გამოიყაროს მასები ქუჩაში. და დავით, არის მე ესეთი მიდგომები, ეძებენ საშუალო და უფრო ასაკოვან ადამიანებს, ვისაც საბჭოთა კავშირში უცხოურია და უნებიან, ნუ აი რა გინდათ თქვენ, აა საშინელება იყო რუსეთ, ვინ გთხოვთ ახლა თქვენ იმის გაანალიზებას, ეს კარგი იყო, საშინელება იყო, ცუდი ცხოვრება იყო თუ რა, დღევანდელი გადმოსახედიდან, დღევანდელი რეალობის შეგრძნება უნდა გქონდეთ. ის კომუნისტური ზოგ შეიძლება ენატრება და სასწაული იყო. მე იმ პერიოდშიც ბევრი ის ჰქონდა და აბიძვე მიტინგებზეც კი არა და მთელი ახალგაზრდობა იყო მომართული იმისკენ. თუმცა იმასაც აცნობიერებდა, ამის ნგრევას რა შეიძლებოდა მოყოლოდა და იმ ემოციებმა და დიდმა ემოციამ რამაც შეგვიყვანა აი ამ ასე ვთქვათ, გიჟურ დაპირისპირებაში დღესაც ვერ გამოსულვართ ჩვენ აქედან. აი, გონიერება დაგვაკლდა, ემოციებს გადავაყოლეთ ის ყველაფერი და ყველა ქვეყანამ მიიღო ის თავისუფლებაც, ის დამოუკიდებლობაც. ყველაზე დიდი მუხტი ეროვნული იყო ჩვენში და მოხდა აი ესე შეჯახება ქვეყანაში ეროვნული ძალების და ყველაზე მეტად დაზარალებული ქვეყანაც, ადამიანებიც და სამწუხაროდ პატრიოტული მუხტიც. ეს არ არის პატრიოტული მუხტი ახლა ყველანი იმას ევროპაში ან ყველანი დასავლეთში და ძირს ეს კანონი, ეს არ არის პატრიოტული მუხტი. პატრიოტული მუხტი არის საქართველოზე ზრუნვა, სწორი გზით სიარული და თავიდან ბოლომდე დაწყნარებული და დალაგებული პოლიტიკა. ჯობია ოპოზიციამ ხელისუფლებას შეუტიოს იმ ნაწილში, რასაც ხელისუფლება ვერ აკეთებს ან ცუდად აკეთებს და არჩევნებზე შეეცადოს ხელისუფლება შეცვალოს ან მიიღოს რაღაცა კოალიციურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, მოქმედების და მონაწილეობის შესაძლებლობა, ვიდრე აი ესე დაძაბოს და ტემპერატურა აწიოს იმის გულისთვის, რომ თქვათ, გინდა თუ არა ეს კანონი, გინდა თუ არა ის კანონი. მე არც ერთ მხარეს ამ მოცემულობაში არ ვამართლებ, იმიტომ რომ ხელისუფლებამაც ძალიან უშნო დროს შემოიტანა ეს უყველაფერი და რაღაცნაირად ისე გამოვიდა, რომ თითქოს ორ ფრონტზე დაიწყო ბრძოლა, იქით იმ კონსერვატიულ ძალებს შეუზღუდა რაღაცა, აქეთ პირდაპირ იმითი მოხდა. ბატონ გოჩა, კონსერვატიულ ძალებს რაც შეეხება, უცებ ვიტყვი, ჩვენ გვაქვს დაახლოებით 3 წუთი. ის რომ საქართველოში არის სეგმენტი კონსერვატიულად განწყობილი ძალებისა, ეს კარგია ერთმნიშვნელოვნად. თუმცა აქ ცოტა კლასის მომენტი არის. ანუ პოლიტიკური სიმწიფის, ასე ვთქვათ, ანუ კლასსა აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეხლა ბევრი მომისმენია, რომ აი ჩვენ ვილაპარაკებთ იმასთანაც, ამასთანაც, ანუ ეს კომპლემენტარისტული მომენტიც მაინც არის. რაც ფიქრობ, ეს არნიშნავს იმას, რომ რუსეთთან აუცილებლად ყველაფერს დაალაგებ, თუმცა საუბარი შეიძლება ვთქვათ ხელისუფლების ზეროი ფიქრო რა თქმა უნდა დაიწყო, მაგრამ ასე არ არის უბრალოდ, რომ აი იცით რა, ჩვენ თუ მოვედით ხელისუფლებაში, ჩვენ აუცილებლად რუსეთთან მოვაგვარებთ. ვერ მოაგვარებენ, აი იგივე რუსეთისა ის ოდიოზური პიროვნება, სხვათაშორის აღმოსავლეთ მცოდნე დოქტორი, აღმოსავლეთ მცოდნეობის ჟირინოვსკი ამბობდა: მალადიშო, აბატრიოტისო. აი ძალიან ჭკვიანური რაღაც ქონდა ნათქვამი. ანუ კლასსა აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მარტო ახალგაზრდური ემოციებით შორს ვერ გახვალ, გამოცდილებასაა აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და თქვენ სწორად ახსენეთ, აი ეროვნული მოძრაობის დროს როგორი იყო დაპირისპირება. ხო, ყველა ერთალღაზე იყო. ხო, ყველა გამოვიდა იმის შემდეგ ქუჩაში, რაც უკვე ერთზე აღარ იყიდებოდა გვერდზე სახლთან. რო ცხელი წყალი აღარ იყო, რომ მოუშვებდნენ ვინტილს. რეალურად ეს იყო. და მაციური მაღაზიები რო დაცარიელდა. ეს იყო გამოსვლის მთავარი მიზეზი. და არა ის, რომ იქაკუცა ჩოლოყაშვილის პორტრეტი დროიდგნენ თუ გახსოვთ. მაგრამ იმ მომენტშივე დაიწყო ეროვნულ მოძრაობაშივე განხეთქილება.
ჭანტურია ლანძღავდა გამსახურდიას, კოსტავა ლანძღავდა ჭანტურიას, თუ რაც იყო, რა ვიცი, იქ წერეთელი, ნუ წერეთელი გასაგებია, მაშინვე ამერიკის დროშებით დაიწყო სირბილი, ნატოს ძახილი და ახლაც პრინციპში ნატოს 75 წლისთავთან რაღაცით დააჯილდოვეს. ანუ ყველა პერიოდში ყოველთვის ვიღაცა ვიღაცაზე მუშაობდა. ეს საქართველოს დირე არის, რომელიც ჩვენ თვითონვე უნდა დავინახოთ. ჩვენ ზოგადად ქართველებს ძალიან მაღალი წარმოდგენა კი ვამაყობთ ქართველობით, მაგრამ ხანდახან გვერდიდან არ უყურებთ ჩვენ თავს. ეს ჩვენი ეთყობა დამახასიათებელი არის, მაგრამ ჩვენ ბატონგოჩა, მე რო აღარ გამიგრძელდა სიტყვა, აი უბრალოდ ის აღნიშნე, რომ თქვენ სწორი ბრძანეთ, რომ ეროვნული მოძრაობის დროსაც იყო ეს დაპირისპირება და ამჟამადაც არა გვაქვს უფლება, რომ დაპირისპირებაში გადავიყვანოთ და ამ პოლიტიკური ტემპერატურის აწევაში ეს ყველაფერი რაც ახლა ხდება. უბრალოდ დაიღალა მოსახლეობა 30 წელიწადზე მეტი ერთ წრეზე ტრიალი. ერთი წუთი გრჩება ბატონო გოჩა და შეგიძლიათ დავასრულო. კი, აი მინდა პრინციპში ყოველს მოუწოდო, რომ საკუთარი ხედვის და საკუთარი პრინციპების გატანა ეს ნებისმიერ ადამიანს ასე თქვა შეუძლია, ყოველს აქვს თავისი აზრი. ეს ამ შემთხვევაში არ არის რაღაცა კონკრეტული თემის ან კონკრეტული იდეის, ეს არის ზოგადი დამოკიდებულება, რომ მე მირჩევნია დასავლეთი, აღმოსავლეთი, ჩრდილოეთი თუ სამხრეთი, კიდევ ერთხელ ვიძახი, ჩვენ გვირჩევნია საქართველოს კეთილდღეობა და საქართველოს გაძლიერება, ეს უნდა იყოს ამოსავალი. კი ბატონო, ყველას აქვს უფლება გამოვიდეს, რაღაცა პროტესტი გამოთქვას, მაგრამ ერთი რამე იცოდეთ, რომ რაც დავით მახსენა ახლა, არანაირი დაპირისპირება და არანაირი შევარდნები და შემოვარდნები ამ საგიჟეთმა, ამ ესეთი ტიპის დაპირისპირებამ, სროლამ და ასე შემდეგ, ჩვენ ემოციური ხალხი ვართ, ჩვენ არ შეგვიძლია თქვა რაღაცა წყნარად გავიაროთ და გამოვიაროთ, მარტო როცა ძალიან გვიხარია ყველაფერი, ფეხბურთის არ იყოს ერთი იყო თუ მეორე, ერთი დანაშაული რო არ მოხდა, როცა გვიხარია მაშინ ვართ კეთილები და აბარა, როცა არის რაღაცა პრინციპებზე და დაპირისპირება, იქ უკვე შეიძლება ასე თქვა ადამიანებმა ყველაფერი მოიმოქმედონ. ამიტომ მეტი სიწყნარე, გავაცნობიეროთ ის, რომ ჩვენ არ გვჭირდება ახლა რაღაც არეული турბულენტური გარემო ქვეყანაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ გოჩა გადაცემაში სტუმრობისთვის. მაყურებელ შევახსენებ, ეკონომიკის დოქტორი გოჩა ცოფურაშვილი გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. შევხვდებით ხვალ 19 საათზე. მადლობა.